Kilosat bavshta gatsvi saertashiroso dres am gatsemastan mizmuli am dresdan mizmuli ragatsebis gvekneba gatsemashi mogesamnebit magram ratkomno traditsiobat unda davitsqot Nino Vardosanidze da sainformatsio ambebit mogesalmeb Nino mogesalmebi shalva gagatsnobt pirveli saatistvis ganvitarebul movleneps Ჩვახალაიან პროტესტის ნიშნად სასამართლო დარბაზი დატოვა და ადვოკატების მომსახურებაზე უარი თქვა. Ბრალდებულმა მოსამართლე ტენდენციურობაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ სხდომებზე სრულყოფილი დაცვის საშუალება არ ეძლევა. ახალაიას პროტესტი კი წინ უძღოდა მოსამართლის გადაწყვეტილება დღეს. ბაჩუახალაიას ადვოკატმა ისევ დააყენა მოსამართლის აცილების შესახებ შუამდგომლობა, რის განხილვაზეც მოსამართლემ უარი თქვა. ახალაიას მიერ დარბაზის დატოვების შემდეგ კი გამოიტანა განჩინება, რომ ახალაიას სახაზინო ადვოკატი დაენიშნოს. Პროკურატურა მომხდარს დადგმულ სპექტაკლს უწოდებს. Რაც პროცესის გაჭიანურების სცენარის მიმართული. Სწორედ ეს უკანონო ქმედები მოსამართლის გახდა იმის წინებელი პირობა, რომ ბრალდებულმა განაცხადა, რომ სურდა პროცესი დაეტოვებინა და აღარ მიიღო მონაწილეობა იმ ასკარაჩში, რაც ხდებოდა. რაც შეეხება დაცვაზე უარესქვას, მან თქვა, რომ არ სურს ასევე მიიღონ მისმა ადვოკატებმა მონაწილეობა ამ უკანონო პროცესში. ბრალდებას მიაჩნია, რომ ეს იყო წინასწარ დადგმული, კარგად მოფიქრებული სპექტაკლი, სხვადასხვა გარემოებების გამო არაერთხელ აღნიშნეთ, რომ დაცვის ხარე მიმართული არის. მიმართული არის კონკრეტულად გაჭიანურებისაკენ. ეს კიდევ ერთხელ გამოიყენეს ეს ხერხი, ვინაიდან სასამართლო გაჭიანურდეს რაც შეიძლება მაქსიმალურად. Ერგნეთში ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრა მიმდინარეობს. Ქართული მხარე შეხვედრაზე ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის გადმოწევის საკითხს დააყენებს. საუბარი შეეხება რუსი ოკუპანტების ქმედებებს და დაკავებული ქართველების გათავისუფლების საკითხს. ცხინვალის ციხეში ამ დრომდე დაახლოებით საქართველოს 10 მოქალაქე რჩება. შეხვედრას შინაგან საქმეთა სამინისტროს და წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლები ესწრებიან. ცნობილია, რომ მართულხართების გაბმის შემდეგ წყლის სათაო ნაგებობა მეორე მხარეს მოხდა. Შეხვედრის დაწყებამდე ოსური მხრიდან გაკეთდა განცხადება, რომ საზღვრის გავლება მათში და ტერიტორიაზე ხდება, რადგან ისინი 1922 და 84 წლებში შედგენილი რუკებით ხელმძღვანელობენ. Წელს ნატოს კვირეული საქართველოში 3-დან 10 ივნისის ჩათვლით გამართება. კვირეულის ფარგლებში საქართველოს მაღალი დონის სტუმრები ეწევიან. კვირეულს ოფიციალურად სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილი და ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაი გახსნიან. აპატურაი საქართველოში ორშაბათს ჩამოდის და მისი ვიზიტი ერთ დღეს გაგრძელდება. კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა ღონისძიებები თბილისთან ერთად რეგიონებშიც გამართება. ნატოს კვირეული ოფიციალურად საქართველოს ლოში მე-6-ად იმართება. ცირის შეხვდება ჟურნალისტები საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან. ეს კვირეული გამორჩეული იქნება იმით, რომ გვეყოლება მაღალი დონის სტუმრები ნატო შტაბიდან და ასევე ასპირანტი ქვეყნების წარმომადგენლები. 3 ივნისს ოფიციალურად გაიხსნება კვირეული, მაგრამ მინდა გამოყო საერთაშორისო სემინარი, რომელიც ჩატარდება 3 ივნისს ასპირანტი ქვეყნების წარმომადგენელთა მონაწილეობით. ამ ფორმატით სემინარი პირველად ტარდება და ამიტომ არის მნიშვნელოვანი. ბოსნია-ჰერცეგოვინის, მაკედონიის, მონტენეგროს და საქართველოს წარმომადგენლები ნატოს წევრ და პარტნიორი ქვეყნების სხვა წარმომადგენლებთან ერთად განიხილავენ ნატოში ინტეგრაციის გზაზე სახალხო დიპლომატიის საკითხებს და ერთმანეთს გაუზიარებენ გამოცდილებას. 2013 წლის ივნისიდან რუსეთის ბაზრის თარუებზე ქართული მინერალური წყალი საირმე გამოჩნდება. საირმეს უკვე მიენიჭა რუსეთის ფედერაციის რეგისტრაციის მოწმობა, რის საფუძველზეც მან რუსულ ბაზარზე შესვლის უფლება მიიღო. კომპანიამ საირმე Mineral Waters 2013 წლის დასაწყისში 5 ახალი ბაზარი აითვისა და წლის ბოლომდე პროდუქციის ექსპორტს კიდევ 16 ქვეყანაში გეგმავს. ივნისიდან უკვე საირმის მინერალური წყლები გამოჩნდება რუსეთის ბაზარზე და ამასთან ერთად აი დღეს სწორედ არის პირველი საექსპორტო კონფერენცია. ჩამოვიდა 16 სხვადასხვა ქვეყნიდან დისტრიბუტორი და იმპორტიორი და იწყება საირმესთვის ახალი ათვლის წერტილი, ძალიან აგრესიული და სწრაფი ექსპორტის დის. Настоящий момент გაყიდვების ანალიზის შედეგები წლის ბოლოს გვეწოდინება, რადგან ამ დროისთვის ქართული წყლების ექსპორტის მთლიანი მოცულობა გახდება ცნობილი. Თვლით რომ ჩვენი ძალების კონცენტრირება პრემიუმ სეგმენტში უნდა მოვახდინოთ. ფიქრობთ, რომ მინერალური წყლის საირმის გემოთი არამარტო რუს, არამედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში მცხოვრებ მომხმარებელსაც გავახარებთ.
ჩვენ ცვარსებობთ ამ სახელწოდებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლებმა მთავრობის კანცელარიასთან აქცია გამართეს. ამ ფორმით მშობლებმა მათი შვილებისთვის გამოყოფილი პენსიის საარსებო მინიმუმთან გათანაბრება მოითხოვეს. აქციის მონაწილეებმა სპეციალური წერილით პრემიერ-მინისტრსაც მიმართეს. კანცელარიის წინ შეკრებილებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ვიქტორ დოლიძე გაესაუბრა და მათ პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ ამ ბავშვების პენსია, უმძიმესი კატეგორიის ბავშვების პენსია გახდეს საარსებო მინიმუმი მაინც და გსურს, რომ ბატონი პრემიერის ყურამდე მივიდეს ეს ჩვენი სატკივარი და რაღაცნაირად საკანონმდებლო დონეზე შეიცვალოს ეს, ანუ ჩადებული არის, რომ სექტემბრიდან გახდება ბავშვების პენსია 150 ლარი, თუმცა პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პენსია მოიაზრება 150 არის მეშობა. ვარ აუტისტის დედა, რომლის მდგომარეობა ძალიან მძიმეა, რომ შევხედავთ ბავშვს ძალიან ჩვეულებრივად გამოიყურება, მაგრამ ამასთან ერთად დიდი პრობლემები გვექნება და ჩვენი მშობლების მოთხოვნებს თუ გაითვალისწინებენ და დააკმაყოფილებენ, ძალიან კმაყოფილები ვიქნებით. ესეთი სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი არასდროს არ ყოფილა საქართველოში, ამიტომ არის რომ 3 მილიარდი ხდება, მაგრამ ყველა პრობლემას ერთად ვერ აგვარებს. ეს იმას არნიშნავს, რომ არ უნდა მიხედოთ ბუნებრივია თავრობაში ხა დარჩება წერილები მე ამ ხალხს გავესაუბრე და მათი ძირითადი მოთხოვნა სწორედ ამაში ესაბამება, რომ საარსებო მინიმუმს მაქსიმალურად გაუტოლდეს. ხმაური იყო ცაგერის საკრებულოში დეპუტატები ერთმანეთს სახელფასო განაკვეთის გამო დაუპირისპირდნენ. საქმე ეხება პრეზიდენტის 2012 წლის 12 ოქტომბრის გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც საკრებულოს წევრების და თავმჯდომარის ხელფასი 50-დან 100%-ით გაიზარდა. საკრებულოს წევრებმა პრეზიდენტის ბრძანებულება ერთხმად მიიღეს ხელფასების ზრდა, არამართებულად მიაჩნიათ მუნიციპალიტეტის გამგეობის წევრებს. ცაგერის გამგეობის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელის განმარტებით უსახსრობის გამო რაიონში ორი თვეა სოციალურად დაუცველებისთვის გათვალისწინებული თანხაც არ გაცემულა. საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასი დღევანდელი ნორმით განსაზღვრული არის ზედაზღვარი 2650. დღევანდელი მოქმედი ხელფასი, ჩვენი ხელფასი შეადგენს 2100 ლარს. მაგალითად, კომისია ხო 650 არის ზედაზღვარის დამტკიცების შემთხვევაში, არის პრაქტიკულად ორმაგი, ეს არის 1350. აპარატის უფროსი 700-დან 1000-მდე ავიდა, განყოფილების გამგეები 810 ლარამდე ავიდა 500-დან. საკრებულოზე მე ერთ-ერთი საკითხი მქონდა შემოტანილი ხანდაზმულებთან დაკავშირებით, რომ 100-მდე ამ გაჭირებულ ხალხს რაღაც დაეხმაროთ ეჯერა მატერიალს, ვაწყდები საკითხს, რომ საკრებულოს თანამშრომლები, საკრებულოს აპარატის წევრები, საკრებულოს თავმჯდომარე მოადგილე ფრაქციები, რომელსაც 400-500 ლარები აქვს ხელფასი, 1000 ლარამდე ისდიან ხელფას და ამ დროს ვითომ ხალხის მიერ არჩეული საკრებულო ხალხზე არზნოს და მე ორი თვე ამ გაჭირებულ ხალხის თანხას ვერ ვცემ უსასრულობის გამო. ახალ ამბებს უკვე 2 საათზე გაგაცნობთ, მანამდე კი ეთერს ცხელ შუადღეს უთმობთ. დავრუნდით პირდაპირ ეთერში, პირდაპირ სტუმრით ალექს პეტრიაშვილი მინისტრია, ზუსტად არ ვიცი შენი სამინისტროს სახელი და იქნებ ბოდიში რა. სახელმწიფო მინისტრი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი, ხო? დიახ. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ევროპასთან ინტეგრაცია ერთ-ერთი ხარ, ვიზას გაბარია. ევროპასთან და ნატოსთან. ძალიან კარგი. და დაიწყოთ საუბარი. პირველად მინდა გითხრათ, რატო არ იქნება კედელზე ცოცვა და გოგოები რატო არ შედან, იმიტომ რომ დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა და შესაბამისად ბევრი ბავშვი მოიწვიეთ სტუდიაში და იმისთვის რომ დრო რაღაც ეს უერთდები დიდი სიამოვნები და დიდი სიყვარული და სიხარულით ამ დღესასწაულს და მართლა მინდა რომ ყველას მიულოცო ეს დღევანდელი დღესასწაული. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტთ რომ ნაკლები დრო დაგვეთქო ჩვენს დიდურ ლაპარაკს და ბავშვებისთვის მეტი დრო მიგვეცა. მაგრამ დიდურ ლაპარაკის მოგვიწევს. დიდში რა ხდება, ბოლო ინფორმაცია რა გაქვთ, ანუ რა სიტუაცია? ჩვენ რაც იმ თავითვე რაც თქვით, ეს არის ყველაზე მთავარი და რაც რეალურად საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ეს არის რომ ვილნიუსის სამიტზე ნოემბერში საქართველო მიიღებს პარაფირებას შეთანხმების, რომელსაც ჰქვია ასოცირების შეთანხმება, რომლის ნაწილიც არის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. მარტივად რო ახსნათ ხალხის მარტივად რა? კი, ეს არის, კი ბატონო, ეხავე მან ვარ, მეც რომ ეს არის საწყისი ეტაპი, რომელსაც შეიძლება 1, 2, 3 წელიწადი დაჭირდეს იმამდე, ვიდრე ამას ხელი მოეწერება და მერე რატიფიცირება გაუკეთება პარლამენტების მიერ. ეხლა ეს რომ მოხდება, რა მოხდება?
ეს რომ მოხდება და სანამ ჯერისერთი ვილნიუსი სამიძე ის რომ მოხდება ჩვენ პოლიტიკურად ასოცირებულები ვართ და ხვდებით უკვე ევროკავშირის მარტივად რო თქვა ეს არის იგივე რაც ნატოსთვის მაპი ძალიან მარტივად არ არის ესე მარტივად მაგრამ თუ გინდა ძალიან რო აი ეს ალეგორია რო გავა ასოციაცია რო არის კი იმიტომ რომ კიდევ ერთი ნაბიჯი არის ჩვენ არა არა კი კიდევ ერთი უსერიოზულესი ნაბიჯია ეს მე შემიძლია გითხრა ევროკავშირის კერ კი და მე მინდა თქვა ერთი რაღაც 70% შეთანხმებების ანუ ამ მოლაპარაკებების მოლაპარაკებული იყო წინა ხელისუფლების მიერ 30% რაც იყო დარჩენილი იყო უმძიმესი და უსერიოზულესი თემები რომელიც საქართველოს ახალი ხელისუფლების მოსვლის მერე აი უყური რა ხდება ეს ძალიან კარგია მაგრამ დიცში ჩვენ სოფელში რუსები აკეთებენ იმ მოძრაობებს რომლებიც არ რომელსაც არ უნდა აკეთებდნენ. ანუ ძაბავენ სიტუაციას. თუ იქ რაღაცნაირად არ დაალაგდა, მაშინ დიდი საფრთხის წინაშე ვართ ახლა ჩვენ. რა თქმა უნდა. მე მკითხე უბრალოდ აი შენი სამინისტროს ხაზით როგორ მუშაობთ, რას აკეთებთ? კი, ჩემი სამინისტროს ხაზით მუშაობს, ესე ვთქვათ 24 საათიან რეჟიმში მიმართულებით, რასაც ქვია ევროკავშირი და ნატოში საქართველოს ინტეგრაცია. ცალსახად. რა თქმა უნდა და ჩვენთვის მართალი რო გითხრა მოულოდნელობა არ იყო, რაც მოხდა დიცში და რაც მოხდა იმ სოფლებში, რომელსაც ამ გადმოწევა, რასაც ქვია. ეს არის პროვოცირება. პროვოცირებას თავის დროზე ხათაშორის ამოეგო. კი. სააკაშვილი რომელსაც აფრთხილებდნენ რომ არ წამოეგო ამ პროვოცირებას ჩვენი მთავარი ამოცანა ოღონდ მე ძალიან ცხადად მინდა რომ თქვა ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ არაფერი არ იმუშავებს არანაირი არც ინტეგრაცია არანაირი არც ვაჭრობის აღდგენა არც კეთილმეზობლური ურთიერთობის დადგენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს თუ ეს შეეწინააღმდეგო მე დარწმუნებული ვარ ერთ რაღაცაში რომ საქართველოს სახელმწიფო და საქართველოს ხელისუფლება გადადგავს იმ ნაბიჯებს რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ჩვენი ხალხის ჩვენი მოსახლეობის ღირსების და ურთიერთობების კონკრეტულად რომ ვილაპარაკოთ რა ნაბიჯები გაქვს ხელისუფლებაში არა მარტო დიპლომატიური მაგალითად არა მარტო დიპლომატიური მაგალითად თუმცა ეს იგივე პრობლემას ხო არ აწყდებით, რათაც წინა ფრონტზე გასასწრებდნენ. ისიც ამბობდა, რომ ჩვენ ჩაგვითრიეს, ჩვენ არ შეგვეძლო რომ ის არ ამბობდა, კაც. ის მერე ამბობდა, მერე. როცა მოხდა, მერე ამბობდა. როცა მოხდა, მერე ამბობდა, მაგრამ იმან შეყო თავი. იქ იმ კონფლიქტში, იმ ხაფანგში, რომელიც იყო სხვაჩორის სპეციალურად დაგებული, ბიძინა ივანიშვილი განსხვავებულია. სააკაშვი ძალიან თანმიმდევრულია. მას ყავს გუნდი, მას ყავს მოაზროვნე თვითონაც იღებს. მე გეტყვი თქვენი კრიტიკოსები რას ამბობენ? თქვენი კრიტიკოსები ამბობენ იმას, რომ მიუღავად მისი თანმიმდევრულობისა და მისი უფრო მყარი ნერვებისა, მოდი ეს პირდაპირ თქვა, ხო, მისი ფსიქიკური გაწონასწორებულობისა და მისი უფრო დინჯი მოქმედებებისა. შეიძლება რუსებმა ეს არ მიიღო მხედველობაში და ისეთი პროვოკაცია მოაწყონ, რაზეც პასუხი იქნება საჭირო. და აი ამ შემთხვევაში უკვე დასავლეთის და ევროპის ხარდაჭერის იმედი გვაქვს, მაგრამ არ დაგიმალავ იმასაც, რომ ძალიან ბევრ ჩემს თანამოქალაქეში ევროპის და ნატოს დახმარების იმედი გაცრუებულია, იმიტომ რომ ჰქონდათ ალბათ ილუზია, რომ 2008-ში აქ რა ვიცი, ბომბაშენები გადაიფრენდნენ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არასწორი ილუზია იყო ეს. ბოლო გამოჩნდა ჩანაწერებშიც, წიგნებშიც, ნარკვევებშიც გამოჩნდა, რომ სახელმწიფო მდივანი კონდი რაისი რო იყო ჩამოსული, უთხრა რომ არ იქნება აქ არც ამერიკის კავალერია და არც ნატოს ჯარი, არ იქნება, არ შეყო მან თავი. და ამას ქონდა ეს გააზრებული. მოკლედ, ეხლა როგორც არ უნდა თქვათ, ეს მოსახდენი მოხდა ჩვენი 20% ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებულია, გაცილებით უფრო თანმიმდევრული. არ შევადარებ საერთოდ არც ღირს შედარება ბიძინა ივანიშვილს მის გუნდს და არც შევადარებ საერთოდ, იმიტომ რომ გაცილებით უფრო თანმიმდევრულია. ძალიან კარგად ისმის
ამ სირთულეების ძალიან კარგად ისმის ამ პროვოცირების ცდილობის ჩვენ არ უნდა წამოვიგოთ ამ პროვოკაციას რა. ხო, ძალიან რთულია არ წამოიგო, იმიტომ რომ რუსეთი ძალიან კონკრეტული. კი. ზოგადად ეს ხომ არ არის ცოტა შეუძლებელი ამოცანა. ერთის ხრივ ესრაფოდე ნატოსკენ და მეორის ხრივ გინდოდეს ურთიერთობის დალაგება რუსეთთან. ხალხს მინდა მარტივად უთხრა, რატომ არის ეს შესაძლებელი? იმიტომ რომ თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ პრინციპში ეს შეუძლებელია, არ შეიძლება იყოს ნატოში და კონდეს ნორმალური ურთიერთობა რუსეთთან და პირიქით. არ არის ეს რთულად საქმე. ძალიან მარტივად რა ხარ შენს მარტივად ამის. კი, კი, ხალხს მომა იცოდეს. კითხვა მეც მარტივად მინდა გითხრა, რომ რუსებს უყვართ საქართველოს ჩამოსვლა. კარგი კახეთში ვიზიტი, თბილისში ვიზიტი, ქუთაისში ვიზიტი, კარგი ღვინო, კარგი წუმარ მასპინძლობა უყვართ. მესმის მათი დამოკიდებულებაც რომ რაღაცა წლების, საუკუნეების მანძილზე რაღაცა ეს ისტორიული ურთიერთობები იყო. ჩვენ 1 ოქტომბერს ძალიან კაფიო დავანახეთ, რომ ჩვენ ვართ ევროპული სახელმწიფო. ევროპული გზა არის ჩვენი გზა, არჩევანი არის ჩვენი და ჩვენი მეზობლები არიან. მე ძალიან გამიხარდებ მართლა და ესეც იქნება თამირწმუნე. მე მონაწილე ვარ იმ მოლაპარაკებების, რომელიც მიყავდა ცონებულ ლევან მიქელაძეს, გიგა ვურდულს, რომელიც რუსებიდან იქიდან ვალუევს კიდე მთელი შემადგენლობა იყო 400-მიანი გენერლები. მაგრამ დაიხიეს უკან. დაიხიეს უკან, გაიყვანეს ის ჯარები. გაიყვანეს ის ბაზე, თითოეული ჭანჭიკი წაიღეს, არაფერი არ გინდა კაცო, მაგათ ჭანჭიკი და არაფერი. მაგრამ ჩვენც მივალთ მაგ დღემდე, მივალთ აუცილებლად. იცი რატო? იმიტომ რომ უყურებ ჩემოშალვა ჩვენს მომავალ თაობებს, აი ამ ბავშვებს, აი ამ შვილებს, ესენი ევროპელები არ არიან, არიან. ესენი არ არიან დსთ-ელები, ესენი არ არიან კოლექტიური უსაფრთხოების წევრები. მაგრამ არსებობს პოლიტიკური რეალიები. რეალ პოლიტიკა. კი ბატონო. პუტინს აქვს ზრახვები, რომ თავისი რუსეთი ნაციონალისტია სხვა შორის, თავისი რუსეთი გააფართოვოს, უნდა რომ რაც შეიძლება მეტი გავლენა მოიპოვოს ყოფილ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს. მისთვის ეს არის მისი ადგილი. მე გესმის და აქვს ეს განცდა პუტინს და პუტინს ეს განცდა რო აქვს ამ ეს ანგარიშს არ გაწევს მისი ადგილი არა ჩვენ კი ვამბობთ საქართველოს არა ჩვენ კი ვამბობთ კი არა საქართველოს მოსახლეობამ ეს დაასტურა რომ ეს არ არის მისი ადგილი ჩამო აქვს თუ არა რესურსი პუტინს პანერად გეტყვით არა პირდაპირ გეუბნები რას გეკითხები აქვს თუ არა რესურსი პუტინს რომ დღეს საქართველოსში დაატრიალოს იგივე რაც 2008-ში რაიმე პროვოკაციაზე წამოგვაგოს 200 მეტრით კი არა 1 კილომეტრი და 5 კილომეტრით გადმოიციოს აქვს თუ არა ამის ნუ ჯარი როყავს ეს გასაგებია მაგრამ აქვს თუ არა მაგას სხვა რესურსები ჭირდება აქვს ამის რესურსი არა არა ძალიან მარტივი პასუხი ამისი არის არა იმიტომ რომ ჩვენ განსხვავებით ძინა ხელისუფლებისგან ბიძინა ივანიშვილს არც ერთი სანტიმეტრით იმის საფუძველი არ მიუცია, რომ ის 40 კილომეტრი, რომელიც არის ის განთავსებული ბაზა, ბაზა შემოვიდეს ჩვენში. აბა ეს 200 მეტრი რა არის? ეს 200 მეტრი არის მათი მცდელობა ჩვენი პროვოცირების. ცალსახად, ცალსახად, მათი მცდელობა ჩვენი პროვოცირების. ეხლა საერთოდ არ წავალ კონსპირაციების თეორიებში, თორე შორტა. ბიატონო, არ წავიდეთ. ხო. ან ეს არის მათი მცდელობა, რომ ჩვენ მაგალითად იქ ჯარი ჩავახენოთ. იმიტომ რომ რატო იდეალური პარტნიორი იყო ბჭყალებში. პარტნიორი იყო მიშა. რა თქმა უნდა. მაგათვის იყო იდეალური პარტნიორი. ბიძინა არის ძალიან კონკრეტული, ძალიან თანმიმდევრული ყველა თავის განცხადებაში, ყველა თავის ურთიერთობაში არცეც არ მიცემს შესაძლებლობას იმისი, რომ რაღაცა ანუ რუსი არ დასვავს ეს საკითხს ივანიშვილთან, როცა დრომოვა რომ ვერ დასვავს. ან მე, ან ნატო. ესე ვერ დასვავს? არ დასვავს შეიძლება, მაგრამ არ იქნება ეს პრობლემური? ვერ დასვავს. ანუ ვერც დასვავს, ხო? ვერც დასვავს. ასეთი თავისი პრობლემა აქვს. რა არ მინდა ამ თემაზე? არა, გასაგებია ხე, მაგრამ თვითონ მიხედავთ ამ პრობლემას. შეიძლება თავისი პრობლემაა.
არა აღელვებს ეს მოსახლეობას და იმიტომ იმიტომ ჩვენ გვაქვს ეს კომპლექსი კი ბატონო ამდენი ხანი გვეომებოდა ამდენი წელი 2000-დან ხო არ დაწყებულა ეს თემა რა ამდენ რაღაცას ვიკეთებდა ცუც აფხაზეთში ოსეთში ბოლოს ეს ომი და გვაქვს ეს კომპლექსი რომ ძლიერია ეს ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი და ძალიან დიდი და ბოროტება არის ჭირ შემთხვევაში კაკეთები შეიძლება ტანკები შემოიყვანო ხო აი ამას კილომეტრები ჩვენ მოგვერევა გასაგებია მაგრამ ჩვენი არჩევანი სხვა არის ჩემი შვილების არჩევანი სხვა არის ევროპა შემაკავებელი რა არის ალექსი აი ამ კილომეტრი ტანკების ეს არის ჩვენი სწორი პოლიტიკა და პლუს საერთაშორისო თანამეგობრობა არ უნდა მიცე საფუძველი ვერ შეაკავა საერთაშორისო თანამეგობრობამ 2008-ში თუ შეაკავა ეს მის რომ მხოლოდ მან შეაკავა მაგრამ თბილისში რო არ ჩამოვიდნენ ხო და თბილისში 7 კილომეტრი რო იყვნენ თბილისიდან ეს არ არის არც მიხეილ სააკაშვილის დამსახურება და არც ერთი იმ ჟამინდელი ხელისუფლების წარმომადგენლის. ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის მართლა დიდი წვლილი. შემდეგი შეკითხვა გავცდეთ ამ თემას. ბევრ ასთან სხვადასხვაობას იწვევს ის მოთხოვნები, რომელიც ჩვენს თავზე აღებული გვაქვს, კერძოდ თურქი მესხებს ეს ეძახიან ჩამოსახლება და რეგიონული ენების სტატუსთან დაკავშირებით, რაც საქართველოში არის მოსახლეობის ფართო ჯგუფების შეშფოთების მიზეზი, მაგრამ რისი ვალდებულებაც ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ვალდებულება ჯერ კიდევ როდის ავიღეთ ევროპასთან ინტეგრაციის კუთხით. ამ წინამდებობის გადაჭრას როგორ აპირებს ახალი ხელისუფლება? ძალიან კარგია რომ ეს შეკითხვა დამისვი მართლა, იმიტომ რომ რეგიონული ენის სტატუსის მინიჭება ეს არის ჩვენი გადასაწყვეტი, ჯერ ეს ერთი, მეორე ეს ერთი. არავინ არ ითხოვს რომ ესე კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში, მესხე-ჯავახეთში ეს რეგიონული სტატუსი. მასე ავლაბარში ჩემი მეგობრები, არაჩვეულებრივი ადამიანები, კარგი სომხები, ჩენილ საუბრებით მომისმენია. ძალიან კარგი ხალხი, ჩემი მეგობრები. მას ეთივე რეგიონული სტატუსი შეიძლება მივანიჭოთ ავლაბარს, შეიძლება მივანიჭოთ კახეთს, ასე შემდეგ, ასე. არ არის ამაზე საუბარი. ეს არის უმცირესობის ენებისთვის შენარჩუნების და ხელშეწყობის კრიტერიუმები. 41 კრიტერიუმიდან სიმბოლურია 41, მაგრამ 32 კრიტერიუმს ჩვენ ვაკმაყოფილებთ. ისედაც ამაზე ეს არის, ანუ რომც არაფერი ცნობა არ შევიტანოთ, არ იქნება ეს პრობლემა. არანაირად არ გვიწევს არაფრის შეცვლა. არაფრის შეცვლა არ გვიწევს, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ მათ, რომ უმცირესობის ენების ხარდამჭერი ღონისძიებების გატარება. მეტი არ ვალდებულება. ანუ ეს არ არის. მე მთელი პასუხისმგებლობა არ არის, არა. თურქი მესხები. თურქი მესხებთან მიმართებაში. ის რაც არის ეს გაბუქებული რაოდენობა რაღაცე უკონტროლოდ ჩამოსვლა და ხო უკონტროლოდ ჩამოსვლა. ეს ადამიანები ხა შემოსული აპლიკაციები. მიზერულია რაოდენობა რეალური რაოდენობა. რეალური რაოდენობა იმასთან შედარებით, რაც საერთოდ გვხვდება. ეს ერთი. მეორე, ხა არანაირად არც ერთ შემთხვევაში ხა ვიღაც ადამიანი თუ ცხოვრობს იქ ხო წარმოგიდგენია ხა რაღაცა ვიღაცის გამოსახლება. მე ვიყავი ახალციხეში, ვაპირებ ჩასვლას ახალქალაქში. ძალიან სწორი აქმა არის საერთოდ საქართველოს საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების, საქართველოს ეროვნული ინტერესების და არც არანაირი პრობლემა იქ არ არის. ამასე ჩვენ პატარა საქარეში ხომ ვისაუბრეთ, მაგრამ მინდა შენც მინდა და მინდა არ იქნება, მე გეუბნები ამას შენ, იმიტომ რომ სწორი მიწოდება უნდა ამ ხალხს. სწორი მიწოდება უნდა. თუმცა იყო აი ოპოზიციაში გადასული ჩვენი ბჭყალებში მეგობრები ამას მუდმივად აპელირებდნენ ამ თემებით გახსოს. ანუ ეს არის უბრალოდ მათი პოლიტიკური ინსინუაციები და რეალური პრობლემა არ არის ამ კუთხით. რომლები არიან შენი ბჭყალებში მეგობრები? ბჭყალებში მეგობრები არიან ახერმოძელები, ნაცმოძს იყვნენ. ახალი ეროვნული ჩემი არ ბჭყალებში არიან, არ ჩენი არ არიან. ბჭყალები, დიდი ბჭყალები დაუსვა, არ იმენ. დიდი ბჭყალები, ხო, ხო, არა. დიდი ბჭყალებს თუ დაუსვათ, იყვნენ. კი ბატონო. ხო და ისინი ამით არ არის ეს, ამით ყველანო მანიპულირებენ. ყველა ნუ მანიპულირებს, ნუ რავინ და თანაც პრობლემას არ აგვარებდნენ.
Ara, mes problemas ara guarebdin. Gaxsos mjgalebshi, zaganshi Ivane Merabishulma tkva ro me 9 tselitsadi uakavebdio. 9 tselitsadi rasakavebdo. Anu ro es problema ar ar gamotsotsebuli qo da ar gatsotskhlebuli qo. Rasa guarebda, ras sakhmtipos khelkhimali iqo. Rogorc ერთ-ერთმა პარლამენტარმა ახსენა და ასე შემდეგ და დიდი მადლობა. Დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ალექს პეტრიაშვილი. ჩვენ კიდევ ერთხელ ეს ბავშვები აუცილებლად გახდებიან ევროკავშირის წევრები და ნატოს წევრი ქვეყნის მოქალაქე. Ჩვენ ველოდებით პატა ზაქარიაშვილს მერთმა გისმინოს. Пата Закарешвили ჩვენი სტუმარი, სახელმწიფო მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ კონფლიქტის რეგიონში შეინიშნებოდა სახალხო დიპლომატიის წარმატებები, უკვე რაღაცნაირად ეს ნაციონალური მოძრაობის ისტერია რომ დამთავრდა, ადამიანები მეტად დაუახლოვდნენ ერთმანეთს და ამის ახსაკვეთად რუსებმა მოაწყეს ის რაც მოაწყეს. ეთახმები თუ არა? კი, პრინციპში ვეთახმები სახელმწიფო ანალიზის შედეგია, იმიტომ რომ ფაქტებით ვილაპარაკოთ, რა გაძლევთ აი ამ ანალიზს ახლა? ძალიან კარგი, როგორც იქნა გავიგე კომპეტენტური კითხვა ამ ხნების განმავლობაში პირველად. უამრავი ხალხი გადმოდის. როგორ? აი ამ კანონი რო აღარ არის, იმიტომ? რომ კანონი? კანონი ხო შეიცვალა თუ არა? არა, ისე არ შეცვლა, ამას არ ეხება. ის კანონი ეხება უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, რომელიც შემოდიან რუსეთის მხრიდან და გამოკვეთენ და შემოდიან, მე შემოდიან უკვე საქართველოს მიერ კონტროლებად ეს სხვა რამეა და არაფერს არ თვარა. არა, კარგია რომ კითხე, იმიტომ რომ მართლა შეიძლება თუ შეიძლება გიჭირდა ეს ბუნებრივი ახლა რომ სხვა შეიძლება კარგად არ გეკო, დიდი მადლობა რომ გითხე. მაგრამ აქ არის სწორედ მოქალაქეები, გასა ცხიდვალის რეგიონი და მოქალაქეები დაიწყეს მასობრივი სიარული, რატო რა ხდებოდა? საკაშუძო ხდებოდა. პოლიცია როგორ წეწადა, ჩვენ ყველა ვიცით, ხო? კი. მიყურადება, ჩასაფრება, განმობირება რაღაც. ათაჟე რუარესი მდგომარეობა იყო აფხაზებს და ოსების მიმართ. ხო წარმოგიდგენია, ხო? იმას ცერემონიას არ დაუწყებდნენ არანაირს. როგორც კი ადამიანი გადმოდიოდა ცხინვალი და სავაჭროთ, ნათესავთან, უამ რაღაცები, მასე ხდებოდა მისი აყვანა და ქვია, განმობირება უკეთეს შემთხვევაში, ქვია, დაშანტაჟება, ხალხი აიყვანეს, ამოდი მაგასები ჩაუდეს და მთელი ამბები იყო, მაგრამ თქო, ფაქტები იყო, შეწყდა. და უცებ პოსტა მუშავდა ხალხო სახალხო პოსტა. უცებ ოსური პოსტა თქვა ასე. უკვე აღარა პრობლემები ვიაროთ და დაიწყო მასობრივად ციარული, აი გულწრფელად გეუბნები რა ამ შემოწმება იოლია, შეიძლება მოხდეს ჩვენთან ნახო, დღე არ გავა რომ 4-5 განცხადებას ხელი არ მოვაწერო კურნალობაზე. არ ყოფილეს ადრე. ადრე აფხაზეთთან მომდიოდნენ ცხინვალიდან, იმიტომ რომ მე რეინტეგრაციის სამინისტრო აკეთებს წარდინებას ჯანდაცვის სამინისტროს. ადრე მოდიოდნენ აფხაზეთიდან და ცხინვალიდან საერთოდ არ მოდიოდნენ, ჩაკეტილი იყო. ეხლა დაიწყო ხალხმა სიარული. დაიწყო სიარული, ესე იგი, აი ძალიან სუბუქი სათქმელია რა, მასობრივად დაიწყო. ანუ ღეში რამდენი? ერთ ქართულ 30-40 მეტი. ღეში, რა ვიცეთი, 150 მაგალითად. ანუ აი რეისებიც არის, ავტობუსები და ასე შემდეგ. ნუ ჯერსეთი რეისები არ, ესან ფეხითა, რეისები არის ახალგორი, წეროვნიდან, წეროვანი და ახალგორელების. წეროვნიდან ახალგორში 12 სამაშო ტაქსი დადით დღეში. ტაქსი თუ მარშრუტი თქო 12 ასე ამდენი ადამიანი მიდის იქეთ აქეთ ანუ ეს არ შეიძლება რაღაც არ გამოიღო რა თქმა უნდა აშკარად გამოიკვეთა პატარა მე დაკიდე ცუდად ცხოვრობენ ეგ ისინი აი რუსების პროტექტორატის ქვეშ ცუდად ცხოვრობენ ჯერსა საშენი კორუფციაა ხო რაღაც რაღაც ფული მოდის რუსეთი და რომელიც ძალიან ბევრი მოვიდა თურმე როგორ ჩანს ჯერსეთი ნაწილი გორჩება რუსეთში ეგრევე ისა ჩამოდის ბრუნდება უკან ატკატები და რაღაც რაღაცები და ანუ რეალურად ცუდად ცხოვრობენ, ანუ არა ინფრასტრუქტურა. მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა ვერ გზნობს რომ რაღაცით ეხმარება რუსეთს. უფრო ცუდად ვიდრე საქართველოში. რა შედარება აქვს? უფრო ცუდია, ხო? არა, აშკარად უფრო ძიმედ გამორიობა ნამდვილად. ანუ ურჩევნია რაღაც ფული აქვს დახარჯოს, აქ უფრო აი აქ ჩამოვიდეს, აქ ივაჭროს, აქ უფრო იაფია თუ როგორ? აქ უფრო იაფია თუ უნდა? იქ ძანძვირია ყველაფერი. ვერ ხიდიან ვერ. პური არა, ნუ აი რაღაც ხო აი ფურსათი მაგალითად აქ ურჩევნია თუ არა პური რაც ვითომ ეგეწოდებული სახელმწიფო საღაც ხარდაჭერით არის შედარებით იაფია აბა აი რა რა არის აი რატო აი ადამიანურად რო გავიგოთ რატო უნდათ აქ აქ ჯერსეთი აქ აქ არის მთელი ფასო აქ ხდება ყველა ჯერსეთი ნაცნობები ყავთ აქ ესფეს აქ ყიდულობენ იაფად ყველაფერს პროდუქციას იქ როგორც ეს ქართულები აწარმოებენ პროდუქციას ყოველთვის იქ ქართულები დღეს არ არიან ქართულები ვაჭრობდნენ
და დღეს ეს ხალხი აქეთ გადმოვიდა, ეს ხალხი მიდგათ მოვიდა აქეთ, კონტაქტები აქეთ გეთხარესთან. ჩამოყავთ, ანუ რაღაც აეწყო, ხო? აი რაც სასახათა აეწყო. რაც შევანადის დროს უკვე კარგად იყო აწყობილი და ის ძალიან ნაწილობრივ, მაგრამ რაც სააკაშულა შემდეგ და აქცია უკან ყველაფერი წამოიღო, ძალიან ნელა, მარტო ერთის ბაზრობა ერთ-ერთი ელემენტია. უამრავი რამე იკეთებოდა მიმართულებით, უამრავი რაღაცები, ხალხი დაბრუნდა. და ამან რა საფრთხე გამოიწვია? გამოიწვია ქართულ ოსური შერიგების რეალური საფუძვლების ჩაყრა და დაინახეს რუსება. რაც მოხდა შევარდაძის დროს და მე გაჩერდა 2003 წელს, გახსოვთ ეს 4 წელს ივნისში, როცა ესკალაცია იყო და მე გაჩერდა და იმ შემთხვევაში უკან წავიდა სიტუაცია. აი 2004 წლის შეეშინდა, 2003 წელს შეეშინდა და შეიძლება აქეთკენ წავსულიყავით ჩვენ. და რა ქნეს? დაიწყეს ეს რეალურად რა ქნეს? თეოდი რეალურად ქნეს, რომ მათ მიერ დაკავებული ტერიტორიის შემოღობა დაიწყეს. ამდენხანს ხდებოდა პატრონები. აი სადემარკაციო ხაზი რა გორგა. არ არსებობს. ანუ დაიწყეს. აი რატო თქვენს რომ აქ ჩერდებით და არა 200 მეტრით იქიდან აქეთ? რა რუკით სახელმძღვანელობა? დოგოს თვითონ ამბობენ ხელმძღვანელობა საბჭოკავშირის რუკით, როცა იყო განაწილებული რაიონი. ასე ის ავტონომია რესპუბლიკა, ხო? აი სადაც არის. არა მარტო ასე ის ავტონომია რესპუბლიკა. უფრო დაწვრილებით რუკები აქვს რაიონების მიხედვით. აა რაიონის მიხედვით. ხინვალსკი რაიონი და უფრო ხო, ხო, ახალგორსკი რაიონი და ნაუსკი და ასე შემდეგ. იკავლებენ? იკავლებენ, არა მარტო იკავლებენ, გადმოდიან აქეთ. ანუ არაზოს არეშლება და თავისას არიკლებენ. ანუ აქეთ აქეთ განუ საზღვრის აქეთ მაინც გადმოდიან. ანუ იმ ადმინისტრაციული საზღვრის აქეთ მაინც გადმოდიან. რატომ? ხო. და თანაც ბოდიშებს ხდიან. შეიძლება შეგუშალო. ანუ სამხედროები ეს დისა და ჩამოყალიბებული ფორმულაა, მეთოდია. ქვია ალბათ შეგვეშალა, მოდი დავილაპარაკოთ. აი როგორ არის? აი მე ტექნიკურად მაინც მათ უნდა ჩაგვითრიო. აი ძიცდა. იქ არის ჩვენი პოლიცია, ხო? ჯარი იქ არ შეიძლება რო იყოს. ჯარი არ დგას, ხო, პოლიცია. მოდის ეს რუსი? ხო. მაგრამ რუსი პოლიციასა და პოლიცია უკანაა. ეს მოდი, ხო. მოდის და გადმოდის და აკეთებს იმას. ვინ მიდის მასთან? პოლიცია მიდის. მოსახლეობა და პოლიცია მიდის ჩვენთან. და რას რა ვეუბნებ, რატო აკეთებს? რას გეუბნებ აგრესიულად და? ზან არა, სამ 7 წელი ბრძანება გვაქვს. და რო პოლიცია მოთხოვს რომ დატოვე ჩვენი ტერიტორია? ბრძანება გვაქვს. გეტყვის. ანუ უნდა მიხვიდე და იარაღი მიუშვირო, რაც? ეს მათ უნდათ, რას მათ უნდათ ეს? აკეთ პროვოკაციაზე არიან. საკაშულო განსხვავებით ჩვენ პროვოკაციაზე არ მივდივართ. იარაღი რომ მიუშვირო, რას იზავენ? ნუ ისიც მოგიშორენ იარაღს. და დაიწყება ეს ხალხი. რა თქმა უნდა. ეს მომენტია. ანუ მათ ეს არ უნდათ, მათ უნდა ხوارემე, მათ უნდა დავიწყოთ მოლაპარაკებები. კარგი, აი არის ყველა ზამშოლოვანი ეს რა. ერთ წუთს წავიდა. მათ უნდა რომ როგორმე ვკითხონ რომ აბა სად არის ეს საზღვარი? შენ არ მოგწოს აქ ვაგვავლებ? გასაგებ მესმის. მაგრამ მე შენ არ დამლაპარაკები ხარ და ამიტომ ბრმათ მოვდივარ. შენ რაღაც არ დაეთქვა. 200 მეტრი ახლა რამდენისა მოდი დავილაპარაკოთ. მას უნდა უთხრა მე რომ აკი არა, აი აქეთ არის. არა, უყურე როგორ არის? მას უნდა ჩაგვირთოს რომ მე ვაღიარო, ის შეიძლება 500 მეტრს კი მომცეს. აი მაგას გეუბნებს, ხარ ამას გეუბნებს. რას დარჩება ეს უკვე 300 მეტრის გამო ომს ვერ გამოვხადე. არ მითქვი არა. შენ მაინც ის სწორად ათქვი მე რა. რა თქვია ბა? რომ მარტო კითხულობთ ესე იგი სათაურს მეტი არაფერი შენს და ძალიან ცუდია. შენ ეგრე თქვენს რომ შენ ეგრე თქვი. არა, იქ ტექსტი. ეგრე თქვენს რომ შენ ეგრე თქვი. შენ მაგას არწაკი კითხავს ხო? კარგი, აი ჩესტი კაცი ხარ, აღიარებ ყველაფერს. მე ვთქვი რომ მაშინ როცა კილომეტრები აქვს მითვისებული, ძიმე 300 მეტრის გამო მომწარ დავიწყე. კაი, ხო და მაგას გეკითხე. ეხლა უყურე. მაშინ ძალიან მარტივად ვილაპარაკოთ. შინაგანად. ხო. გააკვთავრობაში ზღარი რამდენი კილომეტრის მერე დაიწყებ, იმიტომ რომ როცა ციფრებზე ლაპარაკობ, უკვე პრობლემაა. არა, უკაცრავად ისე არ არის. მაგალითად, ჩვენ კარგად ვიცით, რომ სადაც ისინი ავლებენ ამ ზღვარს, ეს არის ის პირველი და უკანასკნელი ზღვარი, რომელსაც ისინი თვლიან რომ გაავლონ. ეს რო გადმოვიდნენ კიდე 300 მეტრით? აგა ავლებენ, ის ამბობენ, ეს არის სახელმწიფო საზღვარი. გასაგებია. ისინი ამბობენ, რომ ეს არის ჩვენს მიერ აღიარებული ტერიტორია. არ მოგწოს დამელაპარაკე. დამელაპარაკე უკვე ხაფანგია? ხაფანგია, თქო უნდა, იმიტომ რომ გოს გელაპარაკები და უნები, აკი არა, იგადის. კი ბატონო, გავიტანს ის, მაგრამ ის უკვე შესმიერ მიმოლაპარაკებულია. რა თქმა უნდა, უკვე შესმიერ უკვე დაფიქსირებულია. ეუნები რომ ამაზე თანხმობა. ხო, ანუ შენ ევაჭები 300 მეტრზე, ჩვენ ევროპელ 300 მეტრზე ვაჭრობა, ჩვენ ვაპირებ კილომეტრ ტერიტორიაზე. გასაგებია. საკაშულ მე ჩააბარა და ეხლა ამაზე ამბობს, რომ ის ხო ჩაბარებულია, ეხლა ამას მოთუ ხალხი რომ მიყავთ, აი ბიჭი წაიყვანეს. არა, ეს რომ ეს რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის მიუღებელია და ეს უნდა გამოსასწორებელია. რატომ მიყავთ? ეგეს პროვოკაციის ნაწილია? ეხლა როგორც ეხლა კონტაქტები გვაქვს მუდმივი, ეს ბიჭი როგორც ბაშკაცი ბიჭი აღმოჩნდა, ესეთი შემტევი და არ დაუთო რაღაც პოზიციები და რაღაც შეეკამათა ამ რუსებს. ხო, და რუსებაი ტერორის გამო და დაშინების გამო, რომ სხვებმაც არ გაბედონ,
Mama's Michemia, Nakalatula Pasagabia. Cargi, Magram, I titan Osef, Shai, Ragans Oba, Mess Misro, Zandidin Dom. No, Mercurigans Oba, Nebisro Stanunda. I guess my mind, Nebisperiosi, Roberts Shabon Dobash, Magatash, Kitsu, Magram, Microphone Tora, the Salve Zihar, Capeshi, Pilveri Praza, Ratsikneba, Agerarian Rusebi. Amit Remelaparax. Quellas, Swiss Murebella Rusetti. The Quella and Bobso, Rom Esuk out Adelia. Aram Nerbo Sakatos Aguinta, Toro, Missing Verhevenger, Im Sakatos from Sasunda. Maga Rusetti, Max Murebellano, Iscabala, Razgesicaris, and with Matus Murebella, the Stavant, Rusematat, Stavant Torico, Dandihania, Echlamitumetes. And Rogoski, Matmiach Rogoski, Shebu Pargleba. Murcha, I said, Chamukin, Hermankla, Amdekas, Gadat Gildebodin. Amitom, Isro, Verti Cartuli Gada Duda, Apatibrin, Siaris, Orasi Samas, Osigat Boduda, Amitom Kunianamas, Es Robe Ikneba, Osebis Inamdek, Ratashemo with Rinakutaris. We are talking about Pazitsaka. Es Processi, Rusiba, Kudasulus, Apazich, Apazich Yuli, Enguria, Da, Isang Engur, Gavres, Kola Perkamo Zola Shadat, Eguri, Chokarisaris, Ik Gaiwan Suku. Edlebi, Triana, the pitcher of the Roma Soplebi, the Mishem the Gasses Gamshe Pukte, and Rusev's Uda Gag control on Vitare. Homagram, Titan is Rusev, the Simperia, Anaris, Quekanaro, Moa, or something Adamians. Mess Miss Shigel, Tali, Tanki, Daka, Osmar, Cargat, where is Horum? Civilizations, Koheda, and Hoitia, or Ara, Cargi, Jer, Rodis Gaukatebia, Gadot Gerus or Nabich. Me are Maxus City. And Rusev, the old with Gauss Nabijeps, from its counterproductive to Amsterdam Smart. Quetzal, so says Imperial. Stanley Drostor, the Navigus Kaiser, Ramdekanigas, Shores, ra. Როგორ შეიძლება მოხდეს? გამოხდება ხანი და რუსეთში არსებული შიდა წინააღმდეგობები. Არა? აბაი, როგორ დავიბრუნოთ ამას? საქართველოს განვითარება. Ჩვენ წავედით, გაცილებთ უფრო წინ ვიდრე რუსეთია. Და ჩვენა გავაკეთეთ ქვეყანა სადაც პოლიცი შოვება, თავისუფლებაც არის, კაი გართობაც არის, განათლებაც არის და უსაფრთხოება პოლიციაც ყველაფერი და იქით არის ანკლავები. ეს თვითონ აფხაზები და რუსები იყვნენ, იქ აღარ გვინდა და აღარ აქეთ გვინდა, ხო? Aket kau tahu, es bok tak suatu proses. Eka terima dulu kau proses sulit sahaja sahun ini musa makalah di bolot febis krisis ini romah. Maka bolu hati celi. Aris shoni ini maka ini misal. Kau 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 Capio, head of Europe scan, the NATO scan, that guarantee Emisa, Sopros of Mareba, that 20 crimes Sanimus Sakamsipo Matus. Zam Zeladiani Zeladina Gura, Menkuni Rom, Schwedir Vatelizadi, Aris Sakmaris Hidro, Ratat Quattro, and Politica Gamatla. I wrote a paper or Musselia. The Rosa, I Trensus Hua, Trupu Yulis Musabia, one Ruben, I Rusebiam Gadmots, Ruben, Matar, one Ruben. Roar, emotional, Roar would give the Samsak, Sarah, Miss Iseni, as the ambitious Argadat Governor, Mat Kargaditian, Rom, Chuen, Aukwebit, Am Situatias. Two win make Argatits of Cartel of Soplush, Senior Rusep. Punebri, Samus, Amitom, Mat Kargaditian, Brodequia, Tres Marta Pragmatoli, Helsupleba, Romelitz, Emotieps, Arqueba. Tai Media Rom, Maximo, with Sebito, Emotieps Arquet. Martla, Toro, S is Tragediara, Rizgamots, Hatomat Rotku, or Mudavits. Titon, Osetsa da Abkhazetshi, ეროვნებით ოსი, establishment-ის როლი მართვაში, რუსეთთან შედარებით, რამხელა, რამდენია მათი ძალაუფლება, ანუ კლად რუსეთის ქვეშ არიან, თუ თვითონაც შეუძლიათ რაღაცას 1%. როგორ?
გადავა მანუ 100% რომ ოსური სულკა რუსები მართავენ ყველაფერ რუსები მართავენ ყველაფერ იქ ხო არიან პატრიოტი ოსები რომლებსაც რაღაც აფხაზები პატრიოტი აფხაზები პატრიოტი ოსები რომლებსაც აფხაზეთში არიან ესეთები აი ის როგორ ტიპები ციო რომლებიც აი არ უნდა აფხაზეთში არიან ასეთები მათ შორის არიან ხელისუფლებაში მაგრამ ცხინვალში ჯერჯერობით ეს ხალხი ხმას ვერ იღებს არი მაგრამ ჩუბათ არის ჩუბათ ლაპარაკობენ სამზარეულოში ლაპარაკობენ რუსებს წინააღმდეგ მაგრამ ქვია გამოხდომები ნუ კიდე ჩლო ოსეთის ელემენტიც არის ხო აფხაზეთში სხვა სიტუაციაა ოსებს უნდა შეუქმნათ არჩევანი იმ რუსეთსა ჩელკავკასიაში არსებული რუსეთსა მათის რუსეთი ხო ჩელკავკასია საკმაოდ ძიმე მდგომარეობა და განვითარებულ დემოკრატიულ საქართველოსთვის და ეხა ესე ძამშოვანი შეკითხვა ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ უნდა გამოვიძიოთ ომის დროს მიმდინარე მოვლენები ჩვენ უნდა გამოვიძიოთ აი ყურე იყო ისეთი ფაქტი ხომ შეიძლება გამოძიებისას დადასტურდეს რომ ჩვენ რაღაცა ისეთი ჩავიდინეთ ომის დროს რაც კანონებს ეწინააღმდეგება რაც ოსურმა მოსახლეობა ოსურ მოსახლეობას დააზარალა შეიძლება ესეთ რაღაც მოხდეს ხო არა რა მოდი მარკ კონკრეტულ კეისებში ან ოსებს თავი დავანებოთ ომს თავი დავანებოთ ხო ხდებოდა ამ კონფლიქტის დროს ისეთი რაღაცეები რომ ქართველებიც იყვნენ ეთნიკური ქართველების დანაშაულები არა მარტო სახელმწიფო არამედ მთლიანად შემორიგებისთვის გამოძიება საჭიროა ამ ყველაფრის ყველგან ამიტომ ეს ნაცვლ მოძრობის ეს ისტერიკა რომ არ შეიძლება ეს არის ყოვლად აბსურდული ყველგან სადაც კი ჩატარდა გამოძიებები ყველგან ქვეყანაში დადგა მშვიდობა ამიტომ მე ვლაპარაკობ, უნდა გამოიძიოს კონკრეტული кейსები, კონკრეტული ის საკაშვილის ნაცვლ მოძრაობის ბრალი კი არ უნდა იყოს გამოძიებული, არამედ კონკრეტ არა, კონკრეტულ საქმეებს, მოქალაქეების დაიკარგა 3 ოსი, მოგალთან, აი წამოვიდგინოთ ჰიპოთეტურად დღეს 2013 წლის მაისის მიწურულია, ხო დღეს 31-ია, ხო? ხო და 3 ოსი ბიჭი ცხინვალი და გადმოვიდა სიტყვაზე და დაიკარგა. თანაც მოწმეები არსებობენ, რომ ეს 3 ბიჭი პოლიციამ აიყვანა. მესმის და მე გავაუტყდნენ. დღეს ჩვენმა პროკურატურამ უნდა გამოიძიოს, უნდა გამოიძიოს ეს. რა თქმა უნდა. გაკაცება ადამიანი. 2008 წლის აგვისტოში იყო ომი. გაიარა რომა, გაიარა აგვისტო სექტემბერმა, ოქტომბერში 3 ბიჭი გადმოვიდა ქართველებს მიერ კონტროლება ტერიტორიაზე. მოწმეები არის რომელსაც ნახერო პოლიციელებმა აიყვანეს. საქტავიდნენ ხო? გამოვიძიოთ თუ არ მოგამოვიძიოთ? არა, არ დაბრუნებულა? არ დაბრუნებულა. ან ახალი ხელისუფლება იძახის რომ მე არ ვიცი სად არის, ხო? ხო, ამობენ არ ვიცი სად წავიდნენ რომ თომას ხამერბერგი მაშინ იყო, ხო, ჩვენი მეგობარია და როგორც მაშინ იყო ევროპის საბჭოს უმაღლესი კომისარი ადამიანის უფლებაში. კი, კი. ჩამოვიდა და ჩამოიყვანა ორი ერთ-ერთი ექსტრა კლასის სისხლის სამართლის სპეციალისტები, ერთი ავსტრალიიდან, მეორე მგონი ინგლისიდან, არ ვიცი. იმუშავეს თვეები იყვნენ აქ. დადეს ამხელა ანგარიში. რომ აშკარა ჩანს რომ ეს ამ ბიჭების კვალი იკარგება ქართულ ციხეში. არა, ქართულ ხარეში, ქართულ ოფიციოსთან. ოფიციოსთან, სამ პოლიციელებსაც გვარებს ალაპარაკობენ. არსებობს საიდუმლო დოკუმენტი. რატო უნდა გამოვიძიოთ ხარ? ხო, უნდა გამოვიძიოთ. ხო, უნდა გამოვიძიოთ. სადაც წავიდა? ამაზეა. აი ეს ახასიათებს. ეს ვალდებულება გვაქვს ჩვენ, როგორც. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ანუ დაგვავალა ხამებრეგო და არ ვაკეთე. ასეთ ფაქტები, ასეთი კეისები არის უამრავი. პატა ზაქარიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა. ჩვენ რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად დაბრუნდებით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასოთელი მაყურებლებო მესამე ნაწილი ჩვენი გადაცემისა ფრიალ საპატივცემულო პოლიტიკური ექსპერტები შოთიკო აბაშიძე ბატონი შოთიკო აბაშიძე გამარჯობათ და ბატონი თიო გაბუნია და ჩვენ ასე აღნიშნავთ ბავშვთა საერთაშორისო დღეს თუმცა მე თქვენ არ მიმაჩნიხათ ბატონებო ბავშვებად იმიტომ რომ ძალიან სერიოზული გამომეტყველებით ძანდებით. მოდი თვილაპარაკოთ როგორ აღიქვათ მიმდინარე მოვლენებს საქართველოს. შენგან დავიწყოთ შოთიკო, ხო? შოთიკო, აი როგორ ფიქრობ, ეხა რა პრობლემები აქვს ჩვენ ქვეყანას? აი რას ფიქრობ შენ? არის ძალიან ბრძოლა ასე ვთქვათ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ბიძინ აივანიშვილი არის ძალიან საართლიანი ნოვის მოყარული. ესენ ეს მინდა გითხრათ რომ ეს განცა გორდეზიანის ვაჟია? და ცხადია მისი პოლიტიკური სიმპათიები და პრეფერენციები, მაგრამ შოთიკო, მინდა გითხრა, აი შენ აი ამ ბრძოლას, რომლებიც აწარმოებდა წინას არჩენოთ. როგორ იყავი ჩაბმული? დარწმუნებული ვარ, შენ არ გელაპარაკებოდნენ მშობლები პოლიტიკაზე, მაგრამ ტელევიზორს უყურებდი. არა, მაგრამ უყურებდი ხშირად არჩენებშიც დავყევოდი ხოლმე თან. ჩემი აზრით მეუნებიან ხოლმე რომ არ არის შენი საქმე არჩენებიო, მაგრამ
მე მაინც სიამოვნებს ვეწავერევი. რატო? აი მე მესმის ახლა შენ. მინდა რომ ქვეყანაში იყოს სამართლიანობა. და სამართლიანობა შენი არის. სამართლიანობა არის, როცა სულ მეფობს სიკეთე, არასდროს არ არის ტყუილი და ადამიანს უმიზეზოდ არასოდეს არ იჭერენ. ხო, მაგრამ ეს შეუძლებელი, აი მინდა თიოსთან გადავიდე. შენ უკვე ცოტა ბატონ შოთაზე შედარებით დიდი ხარ. პოლიტიკაში როგორი ყავი ჩართული? აი ესეც მესმის, შენ ნატუნა მაღალაშვილის ვაჟი ხარ და ეგეც გასაგებია შენი პოლიტიკური სიმპათიები, მაგრამ ნუ მაინც ალბათ ბევრი სხვა საინტერესო საქმე გქონდა. აქ რატო გაინტერესებდა ეს? აი პოლიტიკაში მახსოვს ერთი წლის წინაც საერთოდ არ მაინტერესებდა და აი ახლა არჩევნებში ძალიან ჩართული ვიყავი და ვინმემ ჩაქთო თუ შენ თვითონ მიხვდი რომ საჭიროა? არა, მეთან უყურებდი ხო, ან ტელევიზორით უფრო. რატო გაინტერესებდა ეგ? ნუ ჩემი ქვეყანა და მაინც ანუ შენ იმას ვხვდები რომ ეს შენ გეხება, ხო? კი. კარგი, მოდი ვილაპარაკოთ. აი შენი აზრით ეხლა რა არის თავი პრობლემა ჩვენ ქვეყანაში? რა არ მოგწონს ჩვენ ქვეყანაში? არ არის ის აუცილებელი რომ თქვათ იყოს ან ბიძინა ან მიშა პრეზიდენტი ან სხვა. თავი ის არის რომ ჩვენ ქვეყანაში იყოს შვიდობა. ანუ რა არის პრობლემა? შვიდობა რო არ არის, შოთა? დიახ, არ არის ისეთი კარგი. ბერად უფრო კარგი უნდა იყოს ჩვენ. რატო არ არის შვიდობა? შეგელია შენი აზრით? ადამიანები არის ძალიან ბევრი ავაც და ეს ოპერაცია სჭირდება, წამლები სჭირდება და ეს არის ძალიან ძვირი. ზოგს უწევს საზღვარგარეთ წასვლაც კი. ზოგი ვერ მიდის. დაავადებების, რა თქმა უნდა, და ძალიან უმრავლესობა იღუპება. ამიტომ პრეზიდენტმა თუ მნიშვნელობა არ აქვს, უნდა გააუმჯობესოს ეს და ისე უნდა გააკეთოს, რომ ეს იყოს უფასო. უნდა იყოს ახალგაზრდა სოციალისტი უნდა გააკეთოს ისე, რომ ყველაფერი კარგად იყოს ქვეყანაში და აღარ იყვნენ გაჭირვებულები. ეს ახლა როგორ უნდა გააკეთოს ესე უცხოპ? უფასოთან ვერ იქნება შეთიკო ახლა. თუ პრეზიდენტი ძალიან კარგია ახლა უფასო, მაგრამ სიმართლე რომ ვთქვათ, აქვს ბევრი ფული. ვისა? პრეზიდენტს. რომელ პრეზიდენტს? მიხა სააკ. სადღა აქვს? აა შეიძლება აქვს. დიახ, და ბიძინა. ბიძინასაც აქვს ფული, ხო. მილიონერია. და შეუძლია მილიონერი არ არის, მილიარდერია. შეუძლიათ რომ ისე გააკეთოს, რომ ეს იყოს უფასო. ან თავის ფული უნდა მისცენ? დიახ. აა, უყურე შენ საინტერესოა. შენ რას ფიქრობ? თიო, რა არის თავარი პრობლემა ჩვენს ქვეყანაში? აი, რა არ მოგწონს შენ, როგორც აი ასეთი ასაკის ქონი ადამიანს, რა გეხება ყველაზე ძალიან? აა, ნუ ყველაზე ძალიან ადამიანების მიმართ მოქცევა. აი რა არ მოგწონს? Ну, ай, эти магазины максимум, რომ ბებია ჩემი ცოტა ხნის წინ იყო წასული ამერიკაში და აი მაგიტომ მომეწონაო, ერთ-ერთი მიზეზია ეს ქვეყანაო, რომ აი ბომშსაცო, რომელიც ძირს ეგდო მისტერ რაღაცაო მიმართესო, ანუ ეს პატივის თემით და ყველაფრით და გთხოვთ თუ შეიძლება ნუწევ ხარც და ა შენ არ მოგწონს რომ ჩვენთან ესეთი საქართველოში ეგეთი რამე არ მოხდებოდა? აი ხო, მაგრამ ეს ხო თითოეული ადამიანის ინდივიდუალური საკითხია. აი შენ თუ მიმართავ შენ შულსაც თუ ისე გაზდი, ეს შეიძლება გამოსწორდეს. თავრობამ რა უნდა გააკეთოს ამისთვის? ანუ ადამიანი როგორ უნდა გაზარდოს, ცდილობა როგორ უნდა ასწავლოს თავრობამ? ეს ოჯახში ისწავლება და ასე შემდეგ. ხო, ოჯახში ისწავლება. კარგი, სკოლაში როგორ მიდის საქმეები? არა, მე ვიძახი უბრალოდ თვითონ კარგად მიდის. ხო. ანუ აი მე ეხა არ მინდა დავასახელო შენ რომელ სკოლაში სწავლობ, თუ არ ვიცი რა სიტყვი ამ სკოლაზე, მაგრამ შენ აი განათლების სისტემასთან ბატონო შოთა დაკავშირებული? სისტემა საკმაოდ კარგი არის. იმ ადგილას სადაც მე ვსწავლობ, ყველა განათლებული მასწავლებელია და შესაძლებელი არის ის, რომ მასწავლებლის შესაძლებლობა აქვს, იმით რომ ბავშვს მისცეს განათლება. ვანცა დარიგებული ეს ბავშვი? კაი, გასაგებია. ა პრობლემა არა, კაი, არაფერი. შენ რა სიტყვი? სკოლაში განათლების სისტემაზე არის პრობლემა? ჩემთან ესეთი კარგი განათლება არ არის და თან იმ სკოლაში სწავლობ, სადაც მიშა სწავლობ. აა, მე დაშე. ხო. მე და ერთი პრობლემა, ბევრს გაძლევენ. არა, ბევრს მაძლევენ, არა. ზოგი რაღაცა წერია წიგნებში არასწორად, აი მაგალითად ცოტა ხნის წინ მქონდა ეს ის, რომ ჩემ ისტორიის წიგნში ეწერა, აი ეს რომ მიხეილ სააკაშვილმა ყველაფერზე ამაზე იზრუნა და გადაგვარჩინა და ანუ ესე წერია? ქება იყო. ან ნეიტრალურად არ წერია, ხო?
პრიორიტეტები და რა გეგმები აქვს, რა გინდა რომ გამოხვიდე, ძალიან მარტივად გკითხავ, ესე ჭკვიანბიც, მაგრამ მაინც აი ასეთი კითხვა მაქვს რა. მე უფრო ხელოვნებისკენ ვარ. ხატვა მიყვარს და აი კომპიუტერში ხატავ ხოლმე რაღაცებს ვაკეთებ, ანუ თუმდაც ფურცელზე როცა დავხატავ, გადამაქვს კომპიუტერში და მე მაგრამ აქ არის ერთი პრობლემა, თია უყურე, ხელოვნების სფეროში საქართველოს თუ დარჩი ფულს ვერ იშოვე, მიხვდი? და აქ შეიძლება ისეთი მდიდარი არ გამოხვიდე, ანუ აი არ არის ეს სფერო დაფასებული და ამ პრობლემას უყურებ საერთოდ ხდები თუ სულერთია შეგვის? მე ვფიქრობ, რომ ეგ არც ერთ ქვეყანაში არ არის ესა პრესტიჟული მხატვრობა. აა გააჩნია მხატვარს. აი შე რომელი მხატვარი იცი, რომელი მხატვარი გიყვარს? ყველაზე უფრო სალვადორ დალი. Salvador Dalí, ¿sí si ramdeni puli konda? Mere ro Siberiaში შევიდა, ძალიან ბევრი ფული ქონდა. Salvador, ვინ მისა ბავშვს? Salvador Dalí, მოდესი დავიწყო. ვინ მოგცა პირველად? Არა, ვინ? Ან შეთან ნახე? ხო, მე თვითონო. რა გინდა რომ სურვილი რა გაქვს? ადამიანური სურვილი რა გაქვს შენ? აი რა გინდა რომ გქონდეს? мама შენც უსმენს ხო შორს ამას და ფანსაც და შეიძლება პირდა რო იყოს არჩევანი? არ ვიცი, მაგრამ ჩემი ოცნება არის რომ გავხდე წარმატებული. რა არის ეს წარმატებული? აი შენი ასაკის ადამიანი და ჯერობი ჩემთვის წარმატება იქნება თუ მივახწევ კარგ სწავლას, დიპლომს და ასეთ რაღაც სკოლაში წარმატება, სკოლაში კარგი ნიშნის მიღება არის ჩემთვის წარმატება. დიდებისთვის წარმატება იქნება, რომ თუ ძალიან ცნობილი გახდება, ფულს მოიპოვებს და ასე შემდეგ. გვანცა წარმატებულია, მთელ საქართველოს მიწის გვანცა სახელი. არის ხო დედაშენი წარმატებული? ე და გვანცა არ არის ბავშვი დარიგებული, ხო კარგი. თიოზე მინდა, აი შენი ოცნება, შენი სურვილი რა არის, თიო? რა გინდა? ზოგადად აი ეხლა აი ხვალ რომ ახდეს ან ერთ თვეში ან ხვალ რომ ახდეს. ოღონდ იცი რა, აი ხა ჩვენ ეთერში ვართ და რამე ისეთი ინატრე სერიოზული, მიხვდი? რომ შეიძლება ახდეს კიდევაც, იმიტომ ყოველ დღე ხო არ ახარ ეთერში. ხო. ესე არ მახსენდება. რამე რომ დახატა სერიოზული არ გინდა? კი, და ცნობილი რო გახდა, კი. ცნობილი მხატვარი რო გახდე. არ გინდა? კი. აი, დღეს მიდი ხარ შენ ფეხბურთზე თუ არა? არა, მე ფეხბურთი არ ვარ, ესე დაინტერესებს. არ გევასება ფეხბურთი, არ მოხსენს, ხო? კარგი, დიდი მადლობა. ერთი სპორტი იყო, მარტო რაგზე დავდიოდი ადრე, მაგრამ არ დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ანალიზი იყო, ბატონებო. მაქვს იმედი, რომ შემდეგ კიდე მოგიწევ, მოგიწევ. მოხვალ? დიახ. მოგეწონა? დიახ. შენ? ძალიან კარგი. აი ესე იყო, ესეთი იყო ჩვენი სერიოზული ბლოკი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, თიო გაბუნია და შოთიკო აბაშიძე იყვნენ ჩვენი გააცემის სტუმრები და ნინო ვარდოსანიძესთან გადავდივარ საინფორმაციო გამოშვების. ახლა ალბათ კიდევ ერთხელ მოგესალმები და გაგაცნობთ 2 საათისთვის განვითარებულ მოვლენებს.
Financial Times-ი თინა ხიდაშელის წერილს საქვეყნებს საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის დაკავების და სამსახურიდან გათავისუფლების საკითხზე საუბრობს და აცხადებს, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში კანონის დარღვევაზე ყველა მოქალაქე აგებს პასუხს, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირები. ხიდაშელი უმცირესობების თემასაც ეხება, წაგეკითხავთ მცირე ნაწილს წერილიდან. საქართველოს ახალი მთავრობა პრიორიტეტს კანონის უზენაესობას ანიჭებს. პირველად საქართველოში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს ბრალი წარედგინა პირადი ცხოვრების შემლახველი კადრების გავრცელებისთვის. ასევე მთავრობამ წინააღმდეგობა გაუწია ისეთ ძლიერ ინსტიტუტს, როგორიცაა ეკლესია, უმცირესობის უფლებათა დარღვევასთან დაკავშირებით. თუმცა მთავარ გამოწვევად სააკაშვილის რეჟიმის დროს გაუხსნელი საქმეების გამოძიება რჩება. ნათქვამია თინა ხიდაშელის წერილში. Თბილისის საქალაქო სასამართლომ 17 მაის აქციაში მონაწილე სასულიერო პირების საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა დანიშნა. პროცესი 15 ივლისს 2 საათზე გაიმართება. სამების საკათედრო ტაძრის არქიმანდრიტს, მამა ანთიმოზ ბიჩინაშვილს და თორნიკე ერისთავის სახელობის დედათა მონასტრის იღუმენს, მამა იუთან ბასილაიას გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 161 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენას ედავება, რაც შეკრების და მანიფესტაციის უფლების ხელყოფას და ძალადობით ხელის შეშლას გულისხმობს. ბრალდება იმასთან ორ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ბრალდების მხარეს დღეს აღკვეთის ღონისძიების შეფარდება არ მოუთხოვია. სასულიერო პირებს ბრალი 23 მაისს წაუყენეს. იაკობ ვასილაია კარლს მიშინაშვილმა დავაფართა მოძრაობებმა არის საშუალება მოქალაქეებს ხელმოხდილისა და ტრანსპორტის ზეთთან დაკავშირებით ჩაერთვიან დაგეგმული აქცია და მათი მიმართ ჩადენილი ძალადობით უკანონოდ ხელი შეუშალეს შეკრებაში მიიღოთ მონაწილეობა. მოსალოდნელი გართულებების სავილე ნაწილების მიზნით ალექსანდრე პუშკინის სახელობის სკვერში მიმდინარე აქცია შეწყდა. ხოლო შეკრების ორგანიზატორები და აქციის მონაწილეები კომისიის თანამშრომლების ძალისხმევით ორგანიზატორობაში მე დავიბეა და ორგანიზატორი ახლა მე არ ყოფილვარი. ის მე და სიდავნოთ არის დროს თურქეთში ძანდებოდა და ესე სპონტანურად დაიგეგმა და ღვთისნება იყო ყველაფერი. ეს ღვთისნება ორგანიზატორი ალბათ იესო ქრისტე იყო. ქუთაისში პარლამენტის შენობის მშენებლობისათვის სახსრების მოპოვების ხარჯის მიზნობრიობის და მისი კანონიერებასთან დაკავშირებით პარლამენტში აუდიტის დასკვნა შევიდა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ზურაბ ყემალაძის განცხადებით აუდიტის დასკვნა ძირითადად პარლამენტის მშენებლობის დროს თანხის არამიზნობრივ ხარჯას უკავშირდება. დეპუტატის განმარტებით მშენებლობა ნებართვის გარეშე დაიწყო და მშენებელმა კომპანიამ დღემდე ვერ მოახერხა შენობის ექსპლუატაციაში შესვლის დამამტკიცებელი საბუთის მოწოდება. დასკვნის მიხედვით არ არის გამორიცხული ქუთაისის მერის ბრალეულობაც იკვეთოს, რადგან მათ ხელშეკრულებებით დარღვევებით გააფორმეს, აცხადებს ტყემალაძე. მე არ გამომრიცხავო გარკვეული იურიდიული მექანიზმები მართლაც ყოფილიყო დარღვეული, თუნდაც იმიტომ რომ რაღაც საკითხები ჩვენ გინოდა რომ ოპერატიულად მოგესრო და მოგესრო ახალი პარლამენტის შემადგენლობისთვის დაგვეხვედრებია მზა შენობა. ქუთაისის მერიას არის ძალიან დიდი შეცდომა და შეგონი, იმიტომ რომ გაფორმებულია ხელშეკრულება სასწაულად, არამაძომიერად და არასწორად. ასევე არასწორად და არამიზნობრივად იყო ხარჯები დახარჯული სახელმწიფო ქონების რეალიზაციის შემდეგად. კერძო სამართლის იურიდიული ახტენდა ამას და აკეთებდა შემდეგ ამ შენობის ხარჯის დაფარვას. საქართველოში ხელმისაწვდომი და მაღალხარისხიანი საცხოვრებელი სახლების მშენებლობისათვის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციამ საქართველოს ბანკი შვილობილ კომპანია M კვადრატს 14 მილიონი დოლარი გრძელვადიანი სესხი გამოუყო. პროექტი ითვალისწინებს ისეთი მშენებლობების წარმოებას, რომელიც ხელშეუწყობს ენერგიის წყლის და მასალის ეფექტიან გამოყენებას და გარემოზე მავნე ზემოქმედების შესუსტებას. აღნიშნული პროექტით მშენებლობა თბილისის ცენტრის სამ უბანში განხორციელდება. პროექტის მშენებლობა ოქტომბრისთვის დაიწყება. ეს არის საცხოვრებელი კორპუსები, განსხვავებით ჩვენი არსებული პროექტებისგან აქ ემატება ერთი ელემენტი, ეს არის ენერგოეფექტურობის ელემენტი, რაც გულისხმობს იმას, რომ კორპუსებს გაუკეთდება გარეკედლების დათმუნება, რაც საშუალებას მისცემს მოსახლეობას, ვინც აქ შეიძლება ბინებს, დაახლოებით ჩვენი გაფლებით, რაც არის მინიმუმ 20% დაზოგოს კომუნალურ გადასახადებში. 2013 წლის ივნისიდან რუსეთის ბაზარზე ქართული მინერალური წყალის საირმე გამოჩნდება. საირმეს უკვე მიენიჭა რუსეთის ფედერაციის რეგისტრაციის მოწმობა, რის საფუძველზეც მან რუსულ ბაზარზე შესვლის უფლება მიიღო. კომპანიამ საირმე Mineral Waters 2013 წლის დასაწყისში 5 ახალი ბაზარი აითვისა და წლის ბოლომდე პროდუქციის ექსპორტს კიდევ 16 ქვეყანაში გეგმავს.
ივნისიდან უკვე საერთეს მინერალური წყლები გამოჩდება რუსეთის ბაზარზე და ამასთან ერთად აი დღეს სწორედ არის პირველი საექსპორტო კონფერენცია ჩამოვიდა 16 სხვადასხვა ქვეყნიდან დისტრიბუტორი და იმპორტიორი და დაიწყება საერთესთვის ახალი ათვლის წერტილი ძალიან აგრესიული და სწრაფი ექსპორტის ძის настоящий момент გაყიდვების ანალიზის შედეგები წლის ბოლოს გვეცოდინება რადგან ამ დროისთვის ქართული წყლების ექსპორტის მთლიანი მოცულობა გახდება ცნობილი თვლით რომ ჩვენი ძალების კონცენტრირება პრემიუმ სეგმენტში უნდა მოვახდინოთ ფიქრობთ რომ მინერალური წყლის საირმის გემოთი არა მარტო რუს არამედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში მცხოვრებ მომხმარებელსაც გავახარებთ სამხურ ეკლესიას ნორაშენს რესტავრაცია ჩაუტარდება ეკლესიას წიგნსაცავისგან და სხვა ნივთებისგან გაასუფთავებენ საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ბაზაზე მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნა რომელიც საპატრიარქოსთან ერთად ეკლესიების სარეაბილიტაციო და საკონსერვაციო სამუშაოებს დაგეგმავს ნორაშენიდან გამოტანილი წიგნები საპატრიარქოს გადაეცემა დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი ეს არის პრემიერის გადაწყვეტილებით კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენაზე მიმართული ღონისძიებები დღეს ხდება ამ ტაძრიდან ძველი კომუნისტების პერიოდში არსებული საცავის წიგნების გატანა და საპატრიარქოს ბიბლიოთეკისათვის გადაცემა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება რომ ამ ეკლესიის გაწმენდა და რესტავრაცია მოხდეს და რა თქმა უნდა ჩვენ ვიმედოვნებთ რომ უფლის წყალობით მიღებული იქნება ასევე გადაწყვეტილება რომ ეს ტაძარი დაუბრუნდეს თავის ისტორიულ კანონიერ მეპატრონეს ანუ 1960 წლიდან მართლმადიდებელი ეკლესიის ქართველოს ეპარქიას ესენი არიან ძეგლები რომლებიც საჭიროებენ მოვლა პატრონობას შველას რესტავრაციას და ამიტომ სწორედ ეს არის ინიციატივა ბატონი პრემიერის რომ საკუთრების გარკვევამდე ჩვენ მოუვაროთ ამ ძეგლებს და ჩავატაროთ ყველა სამუშაოები, რაც ჭირდება მათ სათანადო მოვლა-პატრონობას და შენარჩუნებას. დღეს ხო ახალ ამბებს 3 საათზე გაგაცნობთ, მანამდე კი რეკლამის შემდეგ კი კვლავ ცხელი შუადღე ძალიან ლამაზი და საინტერესო სტუმრებით. მოგესალმებით ეთერშია ცხელი შუადღე როგორი ცხელია თქვენ ამას თავად ხედავთ ახლა ჩვენ სტუდიაში ძალიან ბევრი ბავშვი ყავს მოწვეული ყავს საინტერესო სტუმარი მივესალმები მას ვანო კუხიანიძე მაღაზია ჭიტას მენეჯერი დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სათამაშოებზე მშობლებზე რომლებიც მზად არიან რომ ხვალ 1 ივნის საკუთარ შვილებს ძალიან ბევრი სიურპრიზი გაუკეთონ ვანო მოგესალმებით მადლობთ რომ ჩვენთან ერთად ხარ და მადლობთ რომ აი ესეთი ლამაზი დღე მოგიწყეთ ვანო რჩევები მივცეთ ამჯერად უკვე მშობლებს როგორ არჩევე მშობლები სათამაშოებზე როგორ უნდა შეარჩიო. რამდენად უნდა გაითვალისწინონ ბავშვების ასაკი და არ უნდა დამავიწყდეს ვინი, რომელიც არის დღეს ჩვენი თანაწამყვანი მოგესალმები ვინი? მოგესალმებით, მოგესალმებით ძალიან მაყურებელს. მადლობას მოგახსენებთ ესეთი ლამაზი დახვედრისათვის, რაც თქვენ მოგიწყვეთ. პირველი ფში ვიტყვი იმას, რომ მაღაზიის ქსელი ჭიტა ყოველთვის არის პირველი თავი ჩვენს ბაზარზე. ვცდილობთ რომ ყოველთვის იყოს ინოვაციები, თავაცად სხვადასხვა აქციებს. ჩვენ გვაქვს ანუ საკმაოდ ფართო არჩევანი. ესენი არის როგორც ჩვილი ბავშვებისთვის, ასევე 18 წლამდე ასაკის მოზარდებისთვისაც. და რაც ჩობელი მოდის და აპირებს რომ შვილისთვის საჩუქრად სათამაშო შეერჩიო, საოცრებად უნდა იყოს დანიშნული, თქვა მინიშნებული კონკრეტულად. აუცილებლად არის მითითებული მარჯვენა გვერდზე ასაკი თუ რა ასაკი თუ საერთოდ სათამაშო. აი ეს ასაკი არის 3 წლის ზემოთ, ანუ ჩვენი კონსულტანტები, რომლებიც გადიან სხვადასხვა ტრენინგებს, ისინი ზუსტად ურჩევენ მომხმარებელს თუ რა ასაკითვის რა არის ხელმისაწვდომი. მაგალითად 0-დან 1 წლამდე არის საჭყეკუნოები, საჭყეკინოები და უფრო საწოლის დასაკიდი კაროსელები, რომლებიც ხელს უწყობენ რომ ბავშვმა ესე რომ ვთქვათ კონტაქტი დაამყაროს სამყაროსთან. შემდეგ არის მუსიკალური სათამაშოები, რომლებიც დადიან, მოძრაობენ ხმას ან გამოსცემენ. შემდეგ უკვე გადავდივართ ცოტა გონებრივი განვითარების სათამაშოებზე. ეს არის 3 წლიდან უკვე კუბიკები, კონსტრუქტორები, რომლებიც ხელს უწყობენ ბავშვს იმაში, რომ მან თვითონ შექმნას რაღაც კონსტრუქციები, თვითონ მიიღოს მონაწილეობა თითოეულ დეტალში და აგრეთვე გვაქვს სამაგიდო თამაშები, რომლებიც უკვე ცოტა მოზრდილი ასაკისთვის არის. ისინი უწყობენ ხელს გუნდური მუშაობის უნარის განვითარებას. ეს როგორი სათამაშოა? ეს არის სათეზაო ანკესი, რომელიც შეგვიძლია რომ წყალში მოვათავსოთ თევზები და ბავშვებს შეუძლიათ რომ ამოიყვანონ ანკესის საშუალებით ეს თევზები. პრინციპი თუ მოდის ტენდენციები არსებობს, რატომ არ უნდა იყოს ტენდენციები სათამაშოებზე, ხო? ან ნიანგიგენა და რაღაცა მსგავსი ისეთ სათამაშოები, რომელსაც პრინციპში ჩვენი ბავშვები უკვე აღარც კი იცნობენ. რომელია ყველაზე გაყიდვადი სათამაშო და ყველაზე პოპულარული? ყოველ
ჩვენთვის არის აქტუალური. რომელი? ალბათ უფრო ის აგერ ლამაზი გოგონა. ჰელო კიტი. ერთ-ერთი ხო ალბათ. ეს გოგონებში, ბიჭებში? ჰელო კიტი, ბიჭებში სპანჯბობი ალბათ და ტინტინ, ბენტენი. მოდი ბავშვებს ვითხოთ. ჩვენ სტუდიაში ძალიან ბევრი ბავშვი ყავს დღეს მოპატიჟებული, დაწყებული გიორგიდან, რომელიც ყველაზე ასაკიანია და შემდეგ დამთავრებული ყველაზე პატარათი, ხო? დავიწყოთ გიორგი, აი გიორგი არის ბიჭუნა, რომელიც არის 11 წლის, გიორგის რომელიც სათამაშო უყვარს? რავი აბა, მე ცოტა გავიზარდი ამ სათამაშოებიდან და უფრო ტექნიკა. ანუ რითი ერთობი, როდესაც თავისუფალი დრო გაქვს? რავი აბა, PlayStation-ზე თამაშობა, სხვა ტექნიკა. რა ამ ტემპს თამაშობს ალბათ. გოგონებსაც ვითხოთ. გოგონებს კითხოთ, ნატალია, შენ ისე ყოველი სათამაშო რომელია? ალბათ iPad-ი. სათამაშო iPad-ი, ახლა უკვე ლივნის არომატი. სათამაშოები მაღაზია ჭიტაში? იდება ჩვენ სხვადასხვა არჩევანი გვაქვს, ამისი მინდა გიორგის უთხრა, რომ მას მისი ასაკისთვის გვაქვს რკინის კონსტრუქციები, რომ თვითონ შეუძლია 8 აწყოს სხვადასხვა მოდელები. და რა თქმა უნდა კომპიუტერებიც გვაქვს, რომელიც დაწვრთული არის შემეცნებითი გასართობი, ასე რომ ვთქვა, და ფუნქციებით. ეს არის ინგლისური და რუსული შემსწავლელი პარალელურად, აქვს თამაშები, მუსიკები და ამ ძალიან კარგი გასართობი არის ბავშვებისთვის. პირველი ივნისს რა ხდება ხოლმე თქვენს მაღაზიაში? დილიდან იხსნება თუ არა? ალბათ მშობლები ბავშვებთან ერთად მოდიან და არჩევენ ძალიან ბევრ სათამაშოებს, ხო? ყველაზე გაყიდვადი დღე მაინც პირველი ივნისია. პირველი ივნისი არის, რა თქმა უნდა, ყველაზე აქტუალური დღე, იმიტომ რომ ბავშვებისთვის დღე არის. ახალი წლის პერიოდიც, რა თქმა უნდა, არის უფრო აქტუალური. 1 ივნისს მაღაზიათა ქსელი ჭიტად, ჰავაზობს თავის მომხმარებელს 20%-იანი ფასდაკლება. 20%-იან ფასდაკლება. ანუ აქციებს ხშირად აწყობთ ხოლმე? ჩვენ ძალიან ხშირად დაგვაქვს აქციები. ეხლა ამჟამად 1 ივნისს გვექნება 20%-იანი ფასდაკლება. ყველა ჩვენთან მოსულ მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება, რომ 20%-იანი ფასდაკლებით შეიძინოს პროდუქცია, ყველა სათამაშო, განვითარებათ ერთმანეთისაგან. ჩვენ აგრეთვე გვაქვს მომხმარებელი ონკოლოგიურად დაავადებულ ბავშვებს რამოდენიმე კლინიკაში, ჩვენ მივდივართ გეგმავთ დღესაც უკვე დაიწყოს ყველაფერი და კიდევ ანუ გვაქვს ჩვენ პირველი ჩი მინდა ვთქვა კიდევ ჩვენი მომხმარებლებისთვის, რომ ჩვენი საიტის საშუალებით ჭიტაჯი შეუძლია შეძადნენ და შეუკვეთონ სათამაშოები და ჩვენ სრულად მომსახურებით მიუტანთ ადგილზე, მომსახურება არის უფასო. ანუ ასეთია, ხოლოდ ერთიან სათამაშოს ღირებულება. ხოლოდ სათამაშოს ღირებულება. ძალიან ჩვენ უადვილებთ ესე რომ ჩვენს მომხმარებლებს ტრანსპორტირება არის შეიძლება ჩვენი შვილებისთვის ასეთი საჩუქარი. ერთი წუთი სანამ ვინისთან გადავალთ, მე მინდა დათო ქორიძესაც გადავხადო. ძალიან დიდი მადლობა, რომელიც გვეხმარება ჩვენთან ერთად არის დილიდან და ძალიან ლამაზ ფოტოებს გჩუქნის დათო. რამდენად ჩირაც იწევს ბავშვებთან მუშაობა? რომელია? შენი საყვარელი? ჩემზეა საუბარი? მე ეს ფისო მომეწონა ძალიან, რომელიც მინდა რომ მაყურებელს კარგად გავასო. და რა მისამე კიდე სათამაში არ დაინტერესებს? ძალიან. აი ხო აღმოაჩინე რა აი ეს ფუშტებს რო ეს ძალიან და მაინტერესებს რამდენად ხშირად იყოს ბავშვებთან ურთიერთობა, თქვა მათთან მუშაობა და რამდენად მარტივია ეს ყველაფერი? მარტივი არის, რამდენად არის თუ არის ვიდეო ბავშვის გადაღება მარტივია? შევ თუ რაღაცა შენს მოძრაობა მიწევს მართალ ერთად და თქვა რაღაცა ძალიან დიდია და შეიძლება და ძალიან ფიარული და შედეგი არის არაჩვეულებრივი, როდესაც ფოტო მსგავდება და როდესაც შენ თვითონ ხედავ ალბათ შედეგს, ხო ასე? ბინი გისმენ? მე რაღაცა მინდოდა დამესვა. ეს არის მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მოდური სათამაშო, ხო? ეს არ არის, აი ტექნოლოგიებიო, ეს ხო არის? სხვადასხვა ელექტრონული იმებში, წავუსმევ და პისუნია გადარო ლაპარაკობს რაღაცა. მოდი ვაჩვენეთ უფრო ახლო და მაყურებელთან. ანუ უსაფრთხოების ზომები როგორ არის გამოსახული? მე ბავშვობაში მაქსოვს რკინის კონსტრუქტორები, რომელთაც ჩვენ რეკომენდაციას უფრო უწევთ დაბალი ასაკის ბავშვებს, უფრო ვურჩევთ რომ არ იყოს ცირე ზომის დეტალები, იმიტომ რომ მაინც არ გადაყლაპოს, არ გაუჩნდეს სურვილი რომ ისე გადავყლაპე. ეხლა ჰელო კიდის გადავყლაპავ და იცხოვრებს. შენი შენი ნაგასაკის უფრო დიდი ზომის კუბიკები არის, უფრო დიდი ზომის კონსტრუქტორები, ეს უკვე გიორგის რომ შეთავაზეთ რკინის კონსტრუქციები, ეს უფრო მისი ასაკისთვის არის, თუმცა არ არის უკვე საშიში ბავშვებისთვის ეს ყველაფერი. რა შეეხება ჩვენს მაღაზიაში ეს ყველაფერი ეკოლოგიის ნიშნით, სოფლიო სტანდარტები დადგენილი. მოდი ვაჩვენოთ, ანუ უფრო ახლოდან. აი ეს არის. რამისები უნდა იყოს დატანილი იმისთვის, რომ შეგულმა იცოდეს, რომ ეს კონკრეტული სათამაშო არის მისი შვილისთვის უსაფრთხო. ბატონო, ეს არის ეკოლოგიის ნიშანი, რომელიც არის დადგენილი სოფლიო სტანდარტებით, პირველი ნიშანი. ე. შემდეგ ეს არის ტესტის ნიშანი.
რომელიც რას აღნიშნავს, რომ დატესტილია სათამაშო. აღნიშნავს, რომ სათამაშო არის დატესტილი და გადის ტესტირებას და ამის შემდეგ ყველაფერი მოწმდება აბსოლუტურად. მისი ხარისხი, მისი შეფუთვა, მისი საღებავი. ანუ არის უსაფრთხო იმხრივ, რომ საღებავი არ არის ასე. სიახლე უსაფრთხო არის, რომ საღებავი არ არის ბავშვ ოპერაციაში და ეს არ არის ისთვის საზიანო. ჩვენ გვაქვს რაღაც საკანცელარიო ნივთები, აქ რომ და პლასტელინებზე რომ აღნიშნო, გვაქვს ორდიურად თანამდებობა, რეაქციონელოვანი პლასტელინები, რომლებიც ხელზე არ ეკრობა, გვაქვს ძალიან დიდი არჩევანი და ბუჩებს ეს მომხარებლებს მოგზავნენ და პირველი ის გაუხარისონ ცხოვრება. რა თქმა უნდა. ნატა აღმოაჩინე რამე საინტერესო სათამაშო გარდა იმისა, ჩვენი თმებისთვის დამახასიათებელი, აი რაც ჩერდება. ხო ეს გოგონებისთვის მე ძალიან მომეწონა. ბავშვებს რომელი სათამაშო მოეწონათ გამორჩეულად? მე ეს მომეწონა ძალიან, ეს უნდა მოусვინეთ ან ამას. შეგვიძლია გვაქვს ამ საშუალება რომ დემონსტრაცია ჩაუტაროთ ბავშვებს? დი დი დი, აი როგორ ყველა სათამაშო უნდა გაჩინოს მას. თავისი ფოლა გიდას. აშრაფლები? ძალიან პოპულარული სიმღერა. გასავარი არ გადავარდება, იმიტომ რომ აქვს სენსორი, რომელიც თვითონ რამის დაჯასების სენსორი. იგი ეგრევე უკან აი და არა აქვს გადავარდი. მოდი, აბა ვინ იცის ეს საკვა ბავშვები? ბავშვი შეგიძლიათ იცეკოთ აყვეთ. მანქანა ძულებ ინტერვიუს. ფისო მინდა რომ ვალაპარაკო. ო, ფისო. ფისო. ფისო წაიგეს ჩვენგან აღარ. სიტუმერი ხო სტუდიაში რომ გამოგვივიდეს. მიულოცოთ ბავშვებს 1 ივნისი ბავშთა. ეგ როგორ? აბა ბავშთა დაცვის საერთაშორისო. კი ბავშვა. ძალიან ხმაურია. მოდი თავიდან ვიდეო. ამარჯობა, გილოცავთ 1 ივნისს. ეს არის ჩვენი ექსკლუზიური პროდუქცია. ანუ მხოლოდ ეს მაღაზიაში იყიდება. დიახანო, პირველი ჩვენ მოყავით ამის ესე ვთქვათ რეალიზატორები და გვაქვს სხვადასხვა სახეობის, ეს არის პუტის, პუტის საშუალებით მიმართება. გვაქვს ანუ ცალკე თვითონ მხოლოდ უბრალოდ რომელიც ინახავს ასე რაღაც მეორებს და შეხებაზე წამს რეაქცია. ნიუტონიზმ ძალიან ძველი ექსკლუზიულად თავაზობ ჩვენს მომხმარებლებს, რა თქმა უნდა, სიცილო ყოველთვიურად იყოს. მეტი ინოვაცია და მეტი სიახლე, იმიტომ რომ ბავშვები მოგეხსენებათ, რომ ძალიან მალე შეგვიწვენთ თეგო პროდუქტი, მაგრამ ვცდილობთ რომ უფრო მეტი დაწესოთ მეცად მათ გონებზე განვითარებას. აგრეთვე გვაქვს გმირები, ყავს მათი საყვარელი გმირები, ეს არის სპაიდერმენები, ბენთენები, გვაქვს ნეფელონი, დენდი, ბარბი რომ ერთად აქტუალური. ბარბი არის საკმაოდ აქტუალური, ინაცვლებს თავის აქტუალურობას. ბარბი, ბიჭები? ბიჭებისთვის უფრო სპაიდერმენი, მაქვენი, ბენთენი. ეს არის ძალიან აქტუალური მათთვის და ჩვენ ვთქვით. ასე შეგეკითხები. ფასები რამდენად ხელმისაწვდომი. ესე ხო არ ხდება რომ შობლები ბავშვებთან ერთად მოდიან, ბავშვებს მოწოდ კონკრეტული სათამაშო და ამ დროს შობლები ეუბნებიან ძირია. არა, მაგარი მაგარი ძალიან რამოდენიმეჯერ შევესწარეს აბა ბავშვ სათამაშოების მასში. აა. ვერ გიყიდი შვილო. არა, გაფუჭებულია ხედავ და ის კონსულტანტი. არა, რასაო, რა გაფუჭებული. ახალი ჩამოტანილია სულთან. შობლის სახე ვარ ყოფილი. ხო, ეხლა დავიდეთ რამდენად ხელმისაწვდომი ფასებია მაგალითად. ხელმისაწვდომი ფასები არის ჩვენთან ჩვენ ვაძლევთ იმის საშუალებას მომხმარებლებს, ყველას კონდეს საშუალება რომ შეიძინოს პროდუქცია ჩვენთან. ძალიან დაბალი ფასები გვაქვს ნამდვილად. თითქმის 1 ლარიდან იწყება ჩვენთან ნებისმიერი პროდუქცია და გულს არ წყვეთ ბავშვებს, იმიტომ რომ ეს ისეთი საკუთ თემა არის ბავშვების რომ მათი გული და წყვეტა არ შეიძლება. ცდილობთ რომ გავახალისოთ. მიუხედავად იმისა, რომ დაბალი ფასები გვაქვს, ნამდვილად კიდევ ჭიტამ იმის იქნება გამომდინარე, რომ წაახალისო თავისი მომხმარებლები, ანუ როგორც გითხარით, პირველი იმის იქნება 20%-იანი ფასდაკლება და ჩვენ ყოველთვიურად, ანუ ესე რომ ვთქვათ, ყოველთვიურად გვაქვს ესეთი აქციები სხვადასხვა შენაძენის და მისობით ფასდაკლებები უკეთდებათ მათ და ახლა კონკრეტულად როგორი აქცია იქნება? თუ შობელი მოვადა ბავშვისთვის იყიდის კონკრეტულად თქვენს ესეთ ფისუნია სათამაშოს, რომელიც ფისუნიას თუ შეიძლება, ანუ ჩობელი, მას ანუ ის გამოიყენებს 20%-იან ფასდაკლებას და აგრეთვე გადაეცემა საჩუქარი ჭიტასგან. ჭიტასგან. აი განვითარებისთვის როგორი სათამაშოა? განვითარებისთვის მოტანილი რომ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. იცით რა, ესეც ერთჯერად ანუ ერთხელ განვითარებისგან წარმოადგენს, იმიტომ რომ ბავშვი კონცენტრირებას ახდენს, უფრო მეტად აქ უნდა ამოიყვანოს თევზები, პირ ყურადღება გადადის ამ სათამაშოზე. ჩვენ კონსტრუქციები უბრალოდ ახანარ
გვაქვს. ანუ კონსტრუქციები გვაქვს, სხვადასხვა სახის მეტალის, პლასტმასის. მაქსიმალური ზღვარი რა ასაკის გავსება გრაფიკული სათამაშოებში? ჩვენ გვაქვს 13 წლის საკმაოდ ეთის თუნდაც თქვა რომ ვიდებიც ხშია და ერთობიან ჩვენ სათამაშოებს ეს არის პულტიანი მიყიდულობს ბავშვისთვის და სახში როდესაც მეაქვს კონკრეტული სათამაშო თავად უკეთესად ერთობა შეიძლება ვიდრე ბავშვის მისწავლის კონკრეტულ არის პულტიანი ვერტფრენები რომელსაც მამები ძალიან კარგად ერთობიან და უფრო შეიძლება შემთხვევაში თავის შედულობენ ხოლმე ან ჩვენ მომხმარებლების ესე ვთქვა დიდი არმია გვაქვს და კიდევ ველოდებით ახალ მომხმარებლებს იმისათვის რომ წავახალისოთ და იგრძნონ აი თქვენი დაკვირვები ჩვენს თანაწამყვას ნატა შენ მინდა კითხო ბავშვებს ყველაზე ძალიან რომელი სათამაშო მოეწონათ ბავშვებს აი ეს ბურთი მოეწონათ ძალიან რომელიც აი ესე იყო სავსე საფნის ბუშტები ანუ ბურთი საფნის ბუშტი ხო არის რაღაც ხო სათამაშო რომელიც არასდროს არ არის პოპულარული ჩვენს ბავშვობაშიც იყო ძალიან პოპულარული საფნის ბუშტი და დღესაც აი მე ვხედავ რომ ჩვენს ბავშვობაში ნერა პოპულარულობა ჩვენ თვითონ ვაკეთებდით ხო ამის პრობლემა არა აქვს ბავშვებს ჩვენ დროს კარგი კარგად ხაფთებოდა საფნები ეროა უბრალოდ არა რა მე ვიწყოდი არა ძნო ხაფთებოდა რომელი სათამაშო მოეწონათ ყველაზე მეტად ბავშვებო რომელი სათამაშო მოგეწონათ ყველაზე მეტად რომელი სათამაშო მოგეწონათ ცხელიო ძირითადად ბურთი მე მგონი ყველაზე ძალიან ბურთი აქტუალური ფოტოგრაფიები და ხო ყველაზე აზარტულად რომელი ბურთი თამაშობდა თქვენ რომელი დააპირისპირეთ ბურთი ყველაზე მარტივი გამოსავალია ხო მიცით რატომ იყო რევოლუციამდელი ბავშვი გონებაში მიდი იმიტომ რომ გაგზავნა აზარ გონა ფენი სათამაშო ფენი და არ გონა ესეთი ბრავალფეროვანი არჩევანი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სტუმრებს დათო ხორიძე რომელიც გვაჩუქებს ფოტოებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოს ციტას მენეჯერს ვანო კუხიანიძეს აი ამ ძალიან ბევრი და ლამაზი და ორიგინალური სათამაშოსთვის მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ყველას მიულოცო 1 ივნისი ყველა პატარა და გირჩიოთ რომ ხვალ მიბძანდეთ ციტაში და შეიძინოთ ეს ძალიან კარგი სათამაშოები ჩვენ სათერში ახლა რეკლამის დროა კი ბატონო გიზმენს გაძლევთ ამ საშუალებას მადლობას მოყვით ჩვენს ყველა მომხმარებელს და მიულოცავ ყველა ბავშვს 1 ივნისს მათ საერთაშორისო დაცვის დღეს და ველოდებით ციტაში ყველას იმისათვის რომ გამომფიარულოთ ის ერთი დღე კიდევ რომელიც არის მათთვის განკუთვნილი. სამადლებს ვისურვებ ჩვენს ეთერში რეკლამის დროა მოგვიანებით კვლავ დაგეგმოთ. შემოხედე. აი მე როგორ მიყვარს ეს მუ მოგესალმები კიდევ ერთხელ ვბრუნდებით სტუდიაში არ ვიცი რამდენად ისმის ჩემი ხმა ფიფქია ჰელო კიცი მიკი მაუსი ვინი ჩვენთან ერთად არ ვინი შენ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს ბავშვებთან ურთიერთობის იცა მე შემეშინდა რომ აი ესე რომ ჩავიცვი არ შეეშინდეთ ჩემი თქო და გადაგვიდა თანამედროვე ბოროტი ჯადოქარი ყოფილიყო ხო 21 საუკუნის რაღაც კრუელა დე ვილ მაგრამ იცა თანამედროვე ზღაპრებში ბევრი ახეული ჯინსი. მეორე ვარყოფითი პერსონაჟი სარგებლობს სიმპათიით სხვადასხვა. ბავშვებში რაღაცას ეხება. მაგრამ ვფიქრობ რომ ბავშვები არ შევაშინოთ. არის ხო, მე ესე ვფიქრობ. აი ჩვენს მაგალითად პატარა ყარუც ახსოვს თუ არა ეშინო და კონექსი. ე, მოიხადო. ბავშვი არის, არის, არის. ეხლაც არიან. როგორ უნდა მიუდგე ამ შემთხვევაში? უნდა გაიგარიდო ბავშვი იმ დროს. მექნება შემდეგი კითხვა, რომელიც არის თავად დაასახელეთ რისიდან ნევერლენდის დამფუძნებელი უყვართ აი ეს თქვენი თოჯინები, აი ეს თქვენი კოსტუმები ბავშვებს თუ არის ხოლმე შემთხვევა როცა ეშინიათ ეს არის ზოგადად არის რომელსაც ბავშვებია როგორც თქვენ შუზე იყო უბრალოდ ჯამბაზის ეშინოდეს და შეიძლება ჯადოქარზე იყოს შეყვარებული და ჯადოქარი იყოს იმის კუმირი რა ანუ ესე აქ თქონდა განცალკევებული რომ არის გამოჩეულად მაინც რომელი გმირი უყვართ ეს რა ზოგადად აი ეს რაც მე თავი მახსოვს მიკი ნაუსი და ბავშვები ხოდა აი ეს ჩემი ბავშვები და მოყოლებული მიკი მაუსი და მინი მაუსი არის ლიდერი უპირობო ლიდერი ну ха мере хтеба მოიხსენებათ ჰელოუკიცი არის დღევანდელი აი ესეთი ფიფქია ყოლიათ მე მაგალითად ესეთი ნამდვილი ფიფქია ფიფქია ჩვენი კონსიონი არაჩეულებად გან ფოტოშოპის ვაკანსია გვაქვს თუ გინებავთ წაგიყვანეთ და ისე გიხდებათ რომ
დიდი მადლობა. აი ეს ციტატ მიკი მაუსი და მინი მაუსი არიან ეს ხუმილი ფიფქიას მათ შორის ისტორიული გმირები არიან. Hello Kitty და Spider-Man და Batman და რაღაც უკვე დღევანდელი ხო? SpongeBob-ის მე მგონი უკვე გახდა. SpongeBob-ი ცოტა გადავიდა. ცოტა გადავიდა. ბა ძალიან დიდი მადლობა. აი ფიონასი შეგეთ ხოლმე ბოდი შეიძლება. თეონასი არა. ფიონასი. შრეკის მეუღლის და რაღაც უკვე. ხო, არის ძალიან აბათ ფერი და გამომდინარე ხოლმე. ზოგს პირიქით უყარს ხოლმე. რა მინდა გკითხოთ? ბავშვებთან მაქვს ესეთი შეკითხვა. შეკითხვა კი არა, რა ვიცი, რა გინდა დავარქვათ. თუ გინდა დაუსვით შეკითხვა თქვენ საყვარელ გმირებს, რა მე არ გაინტერესებთ მათგან. აი ბავშვები, რომელი უფრო მისაღები იყავი, მაშინ რა გინდა დაკითხვები. რა ვიცი, როგორ მიდი საქმეები შენ? აი შენ ქვეყანაში ამ შენ როგორ მიდი საქმეები? როგორ მიდი საქმეები? აი კარგა თო ეს ისე ჯესტი გვალიშნა. რა მე კონკრეტულად 24 საათი არიან ბავშვების სამსახურში. ეხლა მითუმეტეს პირველი ისეთი ამბავი ხდება, რომ აი სასწავლო. რა გაგეგმელი მინდა გეკითხო? პირველი ჩვენი როგორც არის დაბადების დღის ცენტრები, დიგომში ეხლა შანხაიზე გაიხსნა ახალი Neverland Deluxe ახალი ფილიალი ჩვენი ქსელის და ის დაბადების დღის ცენტრია. კიდევ პლუს ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განხრა კორპორატიული ივენთები ბავშვებს. დღესაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს ბილაინის კორპორატიული ივენთი. ხოლო დაგეგმილია ჯეოსოთან და უზარმაზარი ორგანიზება მზიურში, მზის ფესტივალი. ო ვიცი, ჩვენი წამყვანი არის მეცხრე არხის წამყვანია, ტელე გადაცემის წამყვანი არის ერთ-ერთი ორგანიზატორი. გადავარდა ბავში ხომ ყველგან გადავარდა. კი, ბავში გარდა. რიკეზი არის მერიასთან ერთად დაგეგმილი ასევე ძალიან გრანდიოზული პროექტი და ბევრი მნიშვნელოვანი პროექტია ბავშვებისთვის. ხო. ესე იგი ხვალმე გავდივარ ქალაქიდან. ველოდებით რიყეზე, მზიურში ბავშვებს და აი თქვა ბავშვი შეეშინდა თქვენი რომელიმე გმირის. ისინი როგორ ახერხებენ მის მოგრუნებას? აი გეტყვით, ეხლა როგორ ხდება? არის მაგათ აი განწყობის რაღაც მასშტაბური პროექტები არის 20-30 გმირი წარმოქმნილი. უცბად დაინახა მაგალითად ჯადოქარი, ხო ჯადოქარი შეეშინდა და გაიქცა ნიპუხზე ხუტება, რომ ნიპუხმა რაღაცა და ანუ ვინის რო ვინის არავის არ შეინი. ვინი ყოველას უყარს? ვინი? მაშგარა. აი ესეთ ვინის უნდა მე მოიწვიო რეკლამა? წლებმა მოცილებამ შეგუმატა ეს ყველაფერი. ვინის არავის არ შეშინდა კაცი? პატარა რო ყოფილიყავი შეგეშინდება და ჩემი. აი ნახე როგორ ის და თავს. არა, მე მეშინობა აი გრუმიანი ანუ აქ. ხო. ბავშვებო, რომელიმე გეშინიათ ვინმე? აი Spider-Man-ის გეშინიათ? Spider-Man-ის შენ. Spider-Man-ის გეშინია ბავშვები? Spider-Man-ის შეხა ბავშვებს. ძალიან თამაშობენ ხოლმე, ან მითუმეტეს ეს ტენდენცია ჩვენ შემოვიდა ეს დიდი მასკოტები, თუკი რამეს გაპრის მე არსებობს, ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ყველაზე გაპრის წარმოდგენილი კომპანიაში და ძეთა დაბადების დღეზე ხდება ხოლმე შეკვეთა, რომ მშობელი მოდის, არ არის შეზღუდული რაღაცა, ანუ ერთი ანიმატორი რაღაც ირჩევს ნებისმიერ გმირს, მისთვის შვილისთვის საპარაგონს და უკვე იმ გმირს მიყავს პროგრამა დამატებით. კეთილი შეიძლება ასორტიმენტი ყავთ გმირების. აი ზუსტად მაგას ვიძახებ. დაახლოებით 100-მდე კოსტიუმია წარმოგიდგენთ. 100-მდე კოსტიუმი. თუ კი რამეს ზღაპრის გმირი არსებობს ბავშვის და საოცნებო პერსონაჟი არის, აბსოლუტურად ყველა. დათო ხორიძეს მინდა განსაკუთრებული მადლობა, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის. დათო, რა მინდა გკითხო ბავშვებაში რომელიმე გმირს ან ხონდა რამე შეკითხვები რა ძალიან გაიგო. დაძაბული სიტუაცია. ბავშვებს მაინც ასოცირდება 90-იანებში, როცა არაფერი არ იყო დიდი. როცა დაბადებისდღეც არის. უარო ხო არ. და ჩვენ დროს იყო მაინც უფრო რაღაცა წონაზე მოცხოვნა. ესე იგი დღეს რაღაცა კარგ გარემოში მოდა. მოცა აი ქართული გმირები რა შენ? ნაკლებად არის. აი ქართული გმირები ან მოცხოვნა თუ არის რომელიმე ქართული. არა. ერთად მაგიტომ არ არის რა ჩვენ არ გყავს და. ხა მაგას მე რომ მახსენდა ჩემი ბავშვები ხო იგი 90-იანი წლები დაბადების არ მახსოვს ხო მე ისი გადახდილი რაღაცა ეს აბულად და გამომადგენს პირობებში. ვაში შუქი არის ყო პოლიციაში მიდეკიდა. დღეს ესეთი რაღაცები ხდება ბავშვების დაბადების დღეზე. ყველაფერი უცოცხდებათ და ყველაფერი რეალური ხდება იმათვის და მოდერნიზებული ხდება. ახლა უკვე შემოვიდა Xbox-ი 1000. კინექტი. ამადანა. ქართული გმირები მოთხოვნადი არ არიან ალბათ ჯერ და მაგიტომ არ არის თორემ. აი ეს მინდა არ გკითხოთ ქართული გმირები არ წუნადეთ უწუნ არ მოგწოს? ისტრაში ასახმე. ეს ზოგადად ხა გეთქვით რა ჩვენ დამოკიდებულები ვართ ზოგადად ბაზარზე და პოპულარიზაციაზე. დღევანდელი რეალობი და გამომდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი პოპულარიზაციის საშუალებაა ტელევიზია, ხო? და მე ინტერნეტი. ინტერნეტში ბავშვი თუ მივა და თავისი ჩართავს. ტელევიზიაში არ ხდება ზიდა, ქართული მუსიკა
მითხარით რომელიმე არქი რომელიც ძირითადად პოპულარიზაციას აკეთებს ქართული მულტიმედია. მე მგონი ეს ჩვენ უნდა დავიწყოთ. Да, да. ეს უნდა დაიწყოს ტელევიზიამ პოპულარიზაცია ამ ქართული მულტიმედიის. შემდეგ უკვე ბავშვი შეეყარდა. მე ეს მოთხოვნა რო იქნება შესაბამისად ჩვენთანაც შევქმნით. აი რატომ საიდან გაგიჩნდა და ეს სურვილი რომ გაგეკეთებიათ მსგავსი ცენტრი? ბუნებრივია ფინანსური დაინტერესებაც არის ალბათ, მაგრამ ამის გარდა. თან ბაზაზე რეალურად ძალიან ბევრია. დაბადების ცენტრი. გეტყვით, დაბადების ცენტრი რეალურად ბევრია, მაგრამ აი ეს აი თქვენი რითია გამორჩეული, მოდით ასე ვთქვა. მოდი აქ, მოდი. მაგალითად, ეს შახაზე რაც გაიხსნა, აი თამამად შემელია ხელები აუწიო და ნებისმიერი შევერკინო ამ საკითხში, რომ ეს ცენტრი რაც შანხაიზე გაიხსნა, Neverland Deluxe არის საერთოდ ევროპული სტანდარტებით შექმნილი. თითო დასაჯდომი ცხი ექსკლუზიური დიზაინით არის ბავშვების შექმნილი, სამსართულიანი სასტუმრო კომპლექსი და ანუ ფაქტიც შესაბამისად ძალიან საფარეშოებში ფენები როა დამონტაჟებული ბავშვი გაიუფება რომ გააშო და ძალიან ბავშვი. ზოგადად Neverland ჩვენ ბაზარზე არის ერთ-ერთი კომპანია, რომელსაც აქვს ევროპის და საქართველოს მიერ ხარისხის სერტიფიკატი გადაცემული. ანუ რეალურად ორი ფილიალი გაქვთ. კი, დღესდღეობით ორი ფილიალია. გეგმავთ გაფართოებას? კი, ჩვენ მიზანში არის საბავშვო ტელევიზია გვინდა აუცილებლად შეიქმნას, არის გეგმაში და საქმე დაძრულია ამას დაკავშირებით. გვინდა საბავშვო ბაღი და გასართობი სკოლა სტუდია. ძალიან სერიოზული გეგმა. აი, მე მგონი მან უკვე აუცილებელი იქნება ქართული გმირების ჩართვა. კი, მე უკვე აუცილებელი. და გმირებს მინდა ვკითხო, ალბათ მიპასუხებენ. ვინ მიკროფონით რო? არ მაქვს მიკროფონი? თუ ისმის ხმა. მიკროფონი მომეცი. აი, ხარო კიდეს მინდა ვკითხო. არა, უარზე არა. ელოგი გარლამარა. ელოგი დიდი ქართული არის, მაგრამ ეს სირიგი არ აქვს. ქართული. არც კი მოსმალს, ის ქართული. არც ფაიტერმა რა ვქნა. ფაიტერ არ მოხდა როგორ ის. ვინ მაშინ შენი გამოცდილებიდან გიხარ? აბა, გაქცეულს მოაბრუნე. მაქვს მიკროფონი, მითხარი რა გინდა შენი გამოცდილებიდან. რა მინდა, იცი? აი, ყველაზე საინტერესო კითხვა, რაც ბავშვს დაუსვამს, ან რაღაცა დამოკიდებულება რომ გიგზნია ბავშვს. აა, უი, ძალიან ბევრი. მე გეტყვი პირიქით. აი, მართლაც ამ 20-30 ბავშვი, ზოგჯერ 40 ბავშვიან და 50 ბავშვიანი დაბადების და ხო? ყველა შეიძლება ყურადღება ვერ მიაქციო რა და ყოფილა ზეთ შემთხვევაში მოდი ზოგ პატარა. გამარჯობა. ალბათ მე ანასტასია მქვია. მე დღეს ვერ ვითამაშე ვერაფერი, მაგრამ მადლობა გავერთე და წავედი. აი ხო მაგალითად, იყო ანუ არის რა ესეთი რაღაცები. შენ ვინ ხარ? დადოფარი. ჰე? აი შენი ის ის ბავშვი შემთხვევაც იყო ჩვენ ცენტრში, ანუ ზოგადად პერსონაჟებს აი ფიქია თუ არის, ფონტია თუ არის, ვარჩევთ არა მარტო შესაძლებლობის, იყოს ძლიერი ანიმატორი, არამედ ვიზუალურად რომ ძალიან შეესაბამება ფიქია იყოს, ფიქია აუცილებლად რომელსაც თქვენ არაჩვეულად მიხდებათ. დადებითი მუხლუნა შე, ხო, დადებითი. აი იყო ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენი ფიქია ბავშვს ინდონეზიაში შეუყარდა, აი გააფანატა და მეგან კატეგორიულად. მე მგონი ჩვენი ფიქია უფრო შეუყარდა. დედიკოს კატეგორიულად მოწვა, რომ ბავშვი მოენათვა. ანუ ფიქია ყოფილიყო იმ ბავშვის და დედამ ხოარო შეიძლება ფრანგული ფილმი და დაუნათესავდნენ ჩვენ თქიას მოვნათ საყოფაცო ფრანგული ფილმი. აი ჩემთან ჯადოქარზე რა სიტყოდნენ ახლა მაგალითად? თამა და ხორწოს. არა, აშ რაღაცა რა რეაქცია ექნებოდა თანამედროვე ჯადოქარს. არა, არ მგონია რომ შეშინებული, იცი რა. თუ შენისთან ჯადოქარს გვერდი დაუდგება რაღაც რაინდი, რომელიც ფიფქიას გადაარჩენს. მაშინ შე არათელი აღარ არის. რომელიც ბოლოს კეთილის ხება. ესეთი ინფორმაცია. მე მგონი ახალი ზაყარი უნდა დაგა. ვერცხლის ფერი ჯადოქარი, რომელიც ბოლოს ოქროს ფერი ფერით იფერება და ხდება კეთილი, აა? სცენარი ახალი ცელივით გზერით მა ეგ ახალი პროგრამისტის სცენარი. რაინდი ვირდენ ჩვენ ერთნენ ბავშვებს, მე მგონი ჩვენს არანაირი ბავშვები გამოცადო Neverland-ი გელოდება. აი მაგალითად რუსკის პარკში გელოდებათ მზი ფესტივალზე, ფესტივალი ჯეოსეთთან ერთად მზიურში, ვაკეში და რიკეზე მერიასთან ერთად არაჩვეულ კონცერტზე. ანა გოგუაზე ძალიან გახარებულია და ძალიან ბედნიერია. ჩემს დიდი მადლობა და დაგვარიდეს დიდი მადლობა ვინის ანაცამყანს. ჩვენ გიგრემში დაგვიარულია როგორც ხალინდელ დღეს. აი სპაიდერმენი და ვინ არაჩვევად გაერთა. რა მოგდა?